მოგესალმებით, იმედია ყველა კარგად ხართ. Სხვანაირი დაბომბვა მიდის, ადრე იდეოლოგიით აშტერებდნენ კომუნისტებს ახასიათებდათ ეგა. ამით არის ლიტერატურა საინტერესო, რომ ვეცნობთ ქართულ ენაზე, კუთხის იმას და თუ გაუგებარია ლექსიკონი ახლავს ამას და მდიდრდება ჩვენი ვოკაბულარი ქართული ენაში. ეს შაურიდან იქნება, ხევსურიდან, მოხევე, გურული და თავისებური კოლორიტი დაძდებს. ერთიანი ენა ეგრე არ არსებობს, ერთი სტანდარტი შემოვიტანო. ეგრე სწორი არ არის. ნორმები როგორ შეიძლება აქ იყოს, თავარია გამაგებინო, რას ლაპარაკებ და ქალაქის კი გაუჭირდება ახლა სულ ვაკეში გაიზარდე, არსად არ გიმოგზაურია, არ ყოფილხარ არც ერთი საქართველოს კუთხეში და ახვედი უცებ და დაჯექი, თქვათ ხევსურები. იგივე ხევსურული და მოხეული და იმერული ეს კოლორიტი არის, ეს კუთხურობის ელფერი დახვება ენას. და მწერლობაში ეს უფრო ამართლებს და მაგარია, მაგრამ უკვე ახლა გამოხვიდე და კრებაზე მოხსენება იმერული აქცენტით გასკდებიან სიცილით, ან მოხევემ დადგეს და მოხსენება წაიკითხოს მოხეურ ენაზე. ხო იცით მოხეული როგორ ლაპარაკობენ, ხო ან ხევსურმა თავისი ინტონაციებით გაიხევიან სიცილით, მაგრამ ლიტერატურაში ეს ამართლებს და ასევე ვაჟაც ნახე ლიტერატურაში სხვანაირად ლაპარაკობს და ნაწარმოებში აგმირებს სხვანაირად ლაპარაკებს, ითვალისწინებს კოლორიტს და პუბლიცისტიკაში უკვე გამართული ენით ლაპარაკობს. არ არის პუბლიცისტიკაში ვერ გაიგებთ ეს მთისკაცია თუ ბარის. აქ წერეთელმა ეგ არ იცოდა. რა უცნაურია ეს. ან კიდე რა საჭიროა ხლა ავთანდილი იმერელად გამოვაცხადოთ და კახელად დარიელად და რომელიღაცა კუთხიდან კიდე ფრიდოინ და ისენი და ვამტკიცოთ რომ ესენი ქართველები არიან. ქართველობა მინდა მე ნაწარმოებში შეიძლება ეს ქართველობები ვეძიოთ. ეს არის ხერხი, გაუცხოების ხერხი არის. ბერტოლ ბრეხტი როცა წეს კავკასიურ ცარციცრეს, ეგეც აუცხოებს და მოქმედება გადააკ კავკასიაში. ამ დროს საერთოდ კავკასიაზე არც ენახა მე მგონი. ეს სხვა რამე არის, ხო, რომ შეურაცხყოფა არ მიაყენო ვიღაცას, არ რაღაც მიზეზების გამო არ აღიქვას თავის თავზე, რომ აი ამაზე ვწერდა პანეგირიკად და ამიტომ რა გააუცხო ეგზოტიკური ელფერი მისცა, მაგრამ შინაარს გადავხედოთ, შინაარსი რა არის. მეკ მე არ არსებული სენი ახლა ხატაეთი სად არის, ან ხატაეთი, ან მულღაზანზარო და ან გულანშარო და ან კიდე ის ქაჯეთი, საქაჯეთის რაღაცა, ესეთი რამე არ არის, ხო? ძალიან ესეთი წერილი იყო, რომ წავიკითხე, როგორც ინტელექტი მაგ წერილში, რომ მასე რა ვიცი, ბებიაჩემიც არაზრუნებდა. აი პოეზია, ლირიკა, აგაგი აი ლირიკაში, სულიკო და ეს ჭაღარა და ასე შემდეგ განთიადი და ეს რო წაიკითხა, მართლა პოეტია და მისი პოემა ერთ-ერთი საუკეთესო მხუთეულში გამზდელი პოეზიის თვალსაზრისით და შინაარსეულად, რა თქმა უნდა, ზუსტობები არარეალური და რომანტიული და საერთოდ ცხოვრებას მოწყვეტილი. ცხოვრებაში ესეთი რამე არ ხდება. ამიტომ ვიძახი, გაიდეალებული არის ქართული ლიტერატურაში, იდეალიზმი ჭარბობს 100%-ით. რეალობა აკლია მას, აი რეალობა. აი რაც დასავლურ ლიტერატურას ახასიათებს, აი ცხოვრებას გასწავლის რა, ადამიანს შეგამეცნებინებს, დაგაფიქრებს და ეს ძალიან ჩამოგიყალიბებს ქართველობაში რაღაც გაბლაშტულობას და ძალიან დიდი რაოდენობით აი ეს ქართული ლიტერატურის გავლენა არის ჩვენ ქართულ ცნობიერებაში, რომ ესე ვაქებთ ერთმანეთს და რამაგრები ვართ და ამ დროს ცხოვრებაში უსუსურები ვართ. ჩვენი ლიტერატურა მოწყვეტილია ცხოვრებას და ლიტერატურა ცხოვრებას არ უნდა მოწყვეტდეს. ყველანაირად მოწყვეტილია რა. გაიდეალებულია ყველაფერი. ილია ჭავჭავაძესაც გაიდეალებული ყავს არჩილი და კეზო, გაიდეალებულია გიორგი. ეგრე არ არსებობს ახლა ეგეთი რამე რა. ასევე გაიდეალებულია მისი გლახის ნამბობში გაბროსა და დავითის ურთიერთობები. ცხოვრებაში ესე არ არის. ცხოვრებაში ესე არ ხდება რა. ქართულ ცნობიერებაში ეს არ ჯდება. აი ეს არის ტყუილი. რომ რასაც გაბროს ეუბნება დავითი. ლიტერატურაა ესა და ცოტა იდეები, ლილიაშის იდეების პროექცირება არის ლიტერატურაში, მაგრამ რეალობას მოწყვეტილია. და არ ყოფილა ისეთი თავადი, გამიგე რომ თავისი ხელქვეით ძალიან დაძმაკაცებულს ცოლა რომ მოყავდეს, ეუბნება იცი რა მე ჯერ წავიყვან და მე ვიხმარ ამას და მე შენ გაგატაკან ცოლას. აი ესეთი რამე თქვენ გაგიგიათ საერთოდ ცხოვრებაში, რეალობაში. არც ისტორიაში არ წამიკითხავს. ამიტომ ეს არის მხატვრული ნაწარმოები. და ამას რეალური შინაარსები არ უნდა მივანიჭოთ. ამიტომ ეს ცხოვრებას ვერ გვასწავლის. თლათ ესე გათახსირებული არ არის ადამიანი, რომ თავის ერთგულს ზმაკაც რაღაცა, ვითომ ქალის უნახავი იყოს და ვიღაცა გლეხი ქალის პეპიას ქალი მოინდომა რაღაცნაირად ესეა დახატული. ეს არის ილიას აზრი. გააზრებული, გაბერილი და ბატონყმობას უტევს ამით. და აყალიბებს ყმა კარგია, ბატონი ცუდია, კაი ყმა და კაი ბატონი კარგია, მაგრამ ეს ახალ ურთიერთობას ამკვიდრებს ბატონყმობისა. გავლენა აქ რუსთაველის ისეთი აშკარაა, მეტი რო არ შეიძლება პატრონყმული დამოკიდებულება და აბსოლუტურად ფანტაზია ესა. შენ რეალობასთან მემიყვანე, რეალობასთან. და ქართულ ლიტერატურაში ასეთი ნაწარმოები თიძია ჩამოსათვლილი თუ არის, რომ რაც შეიძლება რეალობასთან. აი კლდეაშვილის ნაწარმოები შემთხვევით კი არ მეთქვია, აი ეს არის რეალური.
ცხოვრება ზუსტად ესე, აი ზუსტად არაფერი ტყუილი არ არის. იმიტომ არ მოწონთ ქართველებს ეგ ნაწარმოები. ქართველებს მოწონს აი რომანტიზმი, ვაჟკაცობა, თუნდაც ტყუილი იყოს და ტყუილიც არის. ძალიან ბევრი რამე ტყუილია ახლა, არასწორი ფსიქოლოგიური ფსიქოტიპები არარეალური არიან ვაჟას შემოქმედებაში. თქვათ ქისტისა და ხევსურისისა ურთიერთობა გადააწყდნენ ერთმანეთს და დამალა ხევსურმა სახელი, მაგრამ იერი მაინც ხევსურისა აქვს. თან კოლელი არის ძმის. ეს კიდე იცის რომ ეს ქისტეთი ყველა იცნობს ბავშვი კაცი მაინც მიდის ამასთან სტუმრად. რაღაც ეს არარეალურია ხო? და ყველანაირად ის მოგონილი ამბავი არის ეს იცი და ხატული ფორმა რომ არ გქონდეს ამას კარგად, ამის საკითხოს აზრი არ აქვს. ისე ცხოვრებას ეს არ გვასწავლის და აი ეს დასავლური ნაწარმოები თქვა ბალზაკის, დიკენსის ჩაგვაფიქრებს. რაღაცას გამოგვასწორებინეს. შეგვამე აი კიდე მოპასანი ძალიან მაგრად არის ზნეობა, ესე იგი ადამიანის მორალის არის ძალიან სუბუქი ფორმაში ისე არის გაკრიტიკებული, მეტი რო არ შეიძლება რა. კიდე მოპასანის ყველა ნოველა თითქმის ესეთია. და ცხოვრებასთან ძალიან ახლოს არის ეს მისული. არაფერი ყალბი არ არის. და რატომ არის ესე? ცოდვილი ბუნება არის ადამიანში. დასავლეთმა ეს იცოდა ქრისტიანობაზე დაყრდნობა და ჩვენთან არ იყო შემეცნებული. რამდენი ხანია ქრისტიანობა შემოვიდა საქართველოში, ხო? მე-4 საუკუნიდან. და ყოველთვის რომანტიული მხარეა უფრო შენარჩუნებული, მაგრამ ლიტერატურა ამ გზას გაყვა. ესე იგი, ქრისტიანობის რომანტიზირება შემოვიდა ჩვენთან, მისტიციზმი და რომანტიზმი ქრისტიანობაში. აი ეს რწმენა ქართველს. ქრისტიანობაში რეალიზმი იგნორირებული არის. მისტიციზმი ახლავს რომანტიზმს და ლიტერატურა ამის ძალიან ესეთი კარგი მაგალითი იყო. ისეთი ადამიანებია დახატული ქართულ ლიტერატურაში, რომ რეალობას მოწყვეტილია. და სულ მისაბაძე მაგალითები იყო, რას მიბაძო ცოდვილი ბუნება, როგორ მიბაძავს მაგას ცოდვა მაქვს და არ გამოვა ესეთი ადამიანები არ არსებობს რა. ცოდვილი ბუნების ადამიანის მოქმედება არ შეესაბამება აი ეს რასაც ჯოყოლა აკეთებს, იცი? რო უთხრეს რომ ეს შენი ძმის მკვლელია. მე ცოტა ხან ჩაფიქრდება, ცოტა სინანული შემოუვიდა, ნასროლი სიტყვა ის არივით, ასე ყოვზივით არ როგორც გულისფისაზე დაესო ესე წერს ვაჟა ამას და მე იტყვის, იცი რა, ჩემ გულისხმა და თქვენ გულისხმა ძაფით ვერ შევაერთებთო. არა, მე რაო. თუნდაც ზღვა სისხლი ემართოს, ეს სტუმარია ჩემი. აი ეს რეალობაში არ არის. ეს არის ტყუილი. იმიტომ რომ ცოდვილი ბუნება შურის მაძიებელია. შურის მაძიებელი ცოდვილი, რომ გაიგე მკვლელი ყავს სახში, გაგიჟდებოდი. ან კიდე მაზლის მკვლელი როგორ არის რომ გააზდეს ხალი და აბრიქა კვდება და ტირის და ნეტავი მას ვინ შენ მკერზე კოტრიალობდა და რამის ის არის რა ფროიდის ესენია ილუსტრაციები. ეს ხო არარეალურია. და ლიტერატურაში რატო არის ესე რომ ყოველთვის ქართულ ლიტერატურაში არარეალობა, აი რაღაც აი ჯერარსი რატომ არის გაძლიერებული. აი რატომ არ გაცდა ეს ნაწარმოები საქართველოს. არ არის და საინტერესო. მაშინ როდესაც ფრანგულ ლიტერატურის კორიფებს ყველა ენაზე იცნობს, ის ცხოვრებას გვასწავლის. ასე უნდა იქცეოდეს ადამიანები როგორც იქნება შექსპირის გმირი, იმიტომ რომ ცოდვილი ბუნებაა ეს. და ქართულ ლიტერატურაში ცოდვილი ბუნება არ ჩანს. ჩანს კაი ტიპები. რა ვაშკაცები არიან. მიუხედავად იმისა, რომ იმდენი სისხლი დაიღვარა იქ ამ თებიც კი, აი ამ სისხლს ვერ იბანს, ესე რომ აღწერს დასაწყისში, თუმცა მასპინძეში, პირქუში რაღაცა სიბნელეში რომ მოხყებს ეს მდინარე და ეს მთები კიდე გადმოხრელი იყვნენ თანიცა და აი სისხლი რა, აი მორწყული რო არის, აი სულ სისხლის ღურა იყო, ხოცვა, ლეტვა, თან ეს ვიადავი ცხვარძროხას გაურეკავდა, ესე ცხვარძროხა რა არის შესანახია, ხო? წარმოიდგინე, შიმშილის პირას მიაგდებდა ხალხს და აი ესეთი ტიპი მიდის ქისტეთის სოფელში, რომელიც თვითონაც იცის რომ ქისტის სოფელია და თან ყველა იცნობს მაგას, ბავშვი, კაცი და უცნაურია, ყველა თუ იცნობს, ჯოყოლა რატო არ იცნობდა? ესეც არასწორია. სულ ყველა იცნობს, ყველა მიცის ვინ არის. ბავშვმაც კი იცის. ესე იგი სახში შესული ვიღაცა დროული ქისტი წამოდგა და მიხვდა ეს ვინ იყო. და ჯოყოლა მარიცის? აი რაღაცა ის დაუჯერებელი არის. ესე იგი მაშინ რაშია საქმე? აი პოეტის იდეაში რა ხდება? რა აზრები აქვს პოეტს ვაჟას რეალობაზე, არარეალობაზე და სად არის თვითონ ტიპი რომ გავიგოთ. რატომ მოწყდა რეალობას და გაგვიყვანა სადღაც პოეზიის სამყაროში და პოეზიაში არ ცხოვრობს ადამიანები. რეალური ცხოვრების ხატული ფორმაში გადმოცემა ეს კაი რამე არის, მაგრამ რეალური რო არ არის ეგ მთელი რიგი რაღაცები. არანაირად სწორი არ არის, ჯდება სინამდვილეში ის რომ თქვენ გაკოჭილი ქმარი მიატოვოთ, გაიქცეთ და ვიღაცას უყუროთ როგორ კლავენ. რასო კაბელებით იცავს ცოლი ქმარს და მთელი ამბავი არის, ხო, რაცა უნდა იყოს, ის მაინც ცოლია მისი და ქმარია. და ეს ქმარი დაგდებული დაატოვა ცოლმა და გაიქცა ვიღაცას მისდებს იქა, ვიღაცას ვიადაური. ადრე ყვარობდა ამას, მისი ნაშა იყო თუ რომ მოვიდა მერე გაახსენათ ბავშვობის სიყვარული.
როგორ შეიძლება თან უცებ პირველ ეტაპზე შეყვარებული იყოს ქალი კაცზე, რა ვიცი ეს რა რომანტიზმი არის, არ მესმის, გათხოვილი ქალი თან ისეა დახატული ლამაზი არის, ესეც არარეალურია. ქისტე ქალი, ლამაზი, შავად, ადემს მოწყვეტილი, ვარსკვლავს მოცვენილი. ესეთი რამე, ეს გაზვიადება არის. ხედავ, ქართული ლიტერატურა არის გაზვიადება. ჰიპერბოლა გაზდებს ლაიტმოტივად ქართულ ლიტერატურას და იმიტომ ვართ ასე გამოთაყვანებულები. ფილოსოფოსი ჩვენ არ ყოლია, ფსიქოლოგები არ ყოლია. ლიტერატურაზე ვიჯექით ძირითადად პოეტებზე და აგერ ვართ ყველა პოეტია ქართველი და ვართ გიჟ პოეტები. და ვერაფერს ვერ ვაკეთებთ საწყლები რა. ერთი ბრიყვიერი ვართ ისე. თუ ღმერთი არა ჩვენი ფარველი, ჩვენი საქმე შავად არის. ამიტომ გაძლიერებულად თუ შემოვიდა ეს ქრისტიანობა, ამ წერილებმა რატო ზურგი აქციეს ამას და რატო არ დაფიქრდნენ ამის? ესე იგი, ყველა ქართველი მწერალი ქრისტეს უყურებდა როგორც რომანტიკოს, რატო არ უყურებდნენ როგორც ღმერთს? და რატო არ შეიგანეს რომ ღმერთი გვეუბნება რომ ცოდვილი ბუნება შენი და არ არსებობს კარგი არ ახარ. მიდრეკილი გაქვს ბოროტებისკენ ეს. ნახეთ, ბიბლიაში განცხადებული არის, ძველ აღთქმაში განცხადებული ასეთი რამე. დაბადებიდან ადამიანის ვაფშე მიდრეკილია ბოროტებისკენ. აი ეს გადმოვიტანოთ ვაჟებს შეველას იმაში, ვნახოთ ახლა დაბადებიდან თუ ბოროტებისკენ არის მიდრეკილი, ეს ჯოყოლა ღმერთის გარეშე როგორ გახდა ასეთი კაი ადამიანი. არსად არა ჩანს რომ ქრისტეს იცნობს, ალლაჰს საფრთხით ავიძახის. ეგი მუსულმანია და მუსულმანისთვის გიაურია ყველა ის ვინც მუსულმანი არ არის. ესე იგი, მან გიაური მიიღო სახში. ხევსური გიაურია, იმ თავით არასწორია. ხედა ვაჟას ეს აზრები მხატვრულ ფორმაში რას ემსახურება? ნული, ცხოვრებას არ ცვლის. ადამიანსაც არ აფიქრებს და უფრო მეტი ყალბი წარმოდგენას შემოაქვს ვაჟკაცობაზე, მეგობრობაზე, რომელიც ცხოვრებაში არ მუშაობს და ვერც ერთი ქართველი დღეს თავის ოჯახში მით უმეტეს ქისტს ხევსური ან ხევსური ქის როცა ეტყვიან ძმის მკვლელიაო, ეგრევე გააფხავით ეს ხმალია. გამოსჭრის ხელს რა. იმიტომ რომ ცოდვილი ბუნება პლიუს და თან კიდე წარმოდგენები მამაპაპური სისხლის აღება. ეს პრაქტიკულად რის იმაქნესია ეს პოემა? არაფლის. უბრალოდ ვზეპირებ და რა მაგარია და პოეზია პოეზიისათვის. ლიტერატურა ლიტერატურისთვის და დასავლეთში ლიტერატურა ცხოვრების აღწერა არის. მხატვრულ ფორმაში, რომ ამეტანი არ დაგიმძიმდებს გული ცნებებით და მხატვრულ ფორმაში და ფსიქოლოგია მაღალ დონეზე რო გადის. ეს უფრო ძლიერია რა. სულ ყალბი არის და შევადარეს ბიბლიას. და ბიბლიაში ვერც ერთი ყალბი ფსიქიკის მატარებელი ვერ დავიჭირე. უამრავი პერსონაჟებია, ვერც ქალები. აი მაგალითად ვიღაცა იტყვის ესეთ ადგილს. თქვენს მაგივრად გავიხსენებ, ვინც ბიბლია კარგად იცის. მაგალითად ის ადგილი, ნაბალისა და აბიგაილის ამბავი. აბიგაილი არის მეუღლე ნაბალისა, მეფეთა წიგნები მოგვითხრობს დავითი, ეს მეორე მეფეთაში ეს აღწერილი, როდესაც ტყედაველად გაჭრილს დაძდევენ დავითს, იგი თავისი მხედრიონით საჭიროებს პური, ჭამა რაღაც და ის ამავე დროს ფარველობას უწევს ერთგვარი ზედამხედველი არის იმ ხალხისა, ვინც გარეთ აძოვებს თავის საქონელს და იცავს კაცებლებისაგან და მართლაც ეხმარებოდა დავითის ხალხი ამას და როცა პურობა დაჭირდა მიდის და უნდა რომ გაუმასწინძლდეს რაღაცა გარკვეული წილით ტაქსაცია დავარქვათ ამას და ნაბალი სისულილეს წამოროშავს. მე არ ვიცნობ დავითს და სუფეხებზე მკიდია მე ესაო. გააბრაზებული დავითი მოელტვის უკვე თავისი მხედრიონით ამისკენ და ცოლმა რო ეს გაიგო, ცოლი დახვდა დავითს. შეიძლება პურით, მარილით, ეს ზუსტი ფსიქოლოგიური მომენტია და ჩასრული კამერის საქციელი ამან გამოასწორა. თან კიდე უნება არ მიაქციოთ ყურადღება, ყველა კი არ ქვია ამას ნავალიო ჭკუას უსნიშნავს. სიმთვრალით კაც რაღაცა მოვიდა ბჟუტურიო. ხო და დავითმა უკან წაიღო ეს ყველაფერი, გაუხარდა ძალიან სიჭკვიანი გამოიჩინა ქალმა. და ეს აიღო ეს ძვენი სულ ყველაფერი და წავიდა დავით. დილით რო გაიღვიძა, ქმარმა ცოლი ეუნება, იცი შე რა გააკეთეო? აი ესე თქვიო და როგორც კი ეს უთხრა როგორ მოიქცა თავის, ის გული გაუსკდა გადაბრუნდა და მოკვდა. შიშისაგან. წამოაყრანტა. ეს არის ზუსტი ფსიქოლოგიური მომენტი. ხშირად ადამიანები სიმთვრალეში სისულელეს ჩაიდენენ. როცა სიფხიზლეში გაიგებენ, ვეღარ უძლებს მისი ფიზიოლოგია. აქ არაფერი ტყუილი არ არის და არაფერი არ არის გადაჭარბებული. და არც ის არის ტყუილი, რომ დავითმა რო გაიგო ეს მოვიდა, ეს ცოლად წაიყვანა. აი ეს უკვე ქმარი ამას აღარ აყავს, მარტო აქალი და რა სინატრეფი მასე უკეთეს დავითის ცოლად წახვიდა. თუნდაც მეხუთე და მეათე ცოლი. აი ეს არაფერი ტყუილი არ არის. აბა მითხარით, არის აქ ყალბი ფსიქოლოგია? ვინმე რომელიმე ფსიქოლოგი ამას გააკრიტიკებს და მე შევალ დისკუსიაში. კიდე რომელი ადგილი გავიხსენოთ, აი თუ თქვენ გამახსენეთ ანალიზს გავაკეთეთ. აი თუ შეგიძლიათ დაძაბოთ გონება, ვისაც წაკითხული აქვს სიუჟეტები, რომ აი კიდე შევიდეთ გამომჩნდეს რამე. და კიდე ერთხელ თუ ეჭვინმეს ეპარება, წარმოგიჩინოთ რომ აი ეს წიგნი, წესი ადამიანი ვერ დაძ ადამიანი წერს ისე როგორც აგერ ვაჟებს შაველა. სულ ტყუილები არის. მაგრამ ეს ლიტერატურა როგორც ხელოვნება, ესეა, ხელოვნება ხელოვნებისთვის და ცხოვრებას მოწყვეტილია. ვერაფერს ვერ ვისწავლი მანდეთან.
პირიქით, თუ ავყვევი ამას, დავზარალდები. თამაში არ შეიძლება კაი ტიპობენას. როგორ ვითამაშოთ ახლა რა, ძმის მკვლელი სახში როგორ მივიღო ამიხსენი. რომ გავიგე ძმის მკვლელი და მოვადენ მეზობელი, მე ძმის მკვლელია. და მე კიდე გავჯიქდი, ავიღე ხმალი და მეზობელი მოკალი. ვისთანაც პურსა ვჭამდი. რაღაც არანორმალურობა ეს, პათოლოგია უფროა ვიდრე რეალობა. მუსა მისი მეგობარია, მეზობელია, ერთმორწმუნეა, თემის ლიდერია და სახში კლავს ამას რა. და სახში სიცხლის ზღურეს უცნაურია. წეს ვითომ ამკვიდრებს, მაგრამ თავისივე წეს თვითონ არღვევს ეს. სულ აბდაუბდა არის მანდა. და როცა ამას რეალობაში გადავიტანთ, რისი მომცემია ეს? რა ვისწავლო ამისგან? რა არის ამის მიზეზი? ამის მიზეზი ის არის, რომ ქართულ სივრცეში ქრისტიანობა რო შემოვიდა, წარმართობა ვითომ რო შეცვალა, ქრისტიანობის რომანტიზირება მოხდა და ლიტერატურის აი ესეთი მიმდევრებმა ეს ახაც გაყვნენ. და ლიტერატურა უბრალოდ როგორც ჯერარსი ისე დაგვისახეს, რა აი მისაბაძია. მისაბაძი ბიბლიაში არის ღმერთი. და პერსონაჟებს ვერ მივბაძავთ, იმიტომ რომ პერსონაჟი ცოდვილი ბუნების მხატვრული ფორმა არის. და ცოდვილი ბუნება თუ ღმერთის მიერ არ არის გამოსყიდული და შენ ასე არ იწამე, შენ ცოდვილი რჩები. შესაბამისად ლიტერატურას წაიკითხავ და არაფერი. ახლა მითხრათ, თელმა თაობებმა იკითხეს ეს ნაწარმოები. მითხარით, რატომ არის ესეთი საქონელი ქართველიერი? არც სტუმრის პატივისცემა იცის, არც მე. ეს ყველა ლიტერატურა. ვინ არის კაი ყმა? სადმე ვართ კაი ყმები? ჩემი ახლობლობას რო გადავხედე მე. ღალატი ყველანაირად. ხო და თუ ვინცობა გაიგე რო შვილი მოგიკლესო, რა სტუმარი რის მანძე დააკლავენ იქვე ვინც არ უნდა იყოს. ეს გამორიცხულია. თუ იქვე ვერ მოკლავს, საერთოდ გადაეკიდება. და ახლა აი ესეთი იმით რომ რაღაცა ტაძარი ხომ არ არის კაცა იმის ჯოყოლას სახლი, იცი რომ ამ სახლის იქით რო გავა, მე რაც გინდათ ისე მოეკეთით. ახლა ესეც ვერ გავიგე, ეს რა არის. ჯერ სახში მიიყვანე კაცი, არ მოდიოდა ძალით წამოიყვანე და მე ეუბნები, იცი რო გაიგე მკვლელია შენი ძმის მკვლელი. თან კიდე ამას ეძებ და წყურვილი კლავს ძმის მკვლელის სისხლის წყურია, კაცი რა მიდის გზაზე და ესე იგი ამას წყურვილი აქვს სისხლის აღების. და რო გაიგე ეს შენი მკვლელია, ეს წყურვილი სად გაქრა? რამ უნდა გააქროს? მინიშნება მაინც მომწეს ვაჟამ რომ ეს ცოტა უკვე ქრისტიანი გახდა. აი რაღაცა ღმერთი გამოეცხადა. რაღაც ერთი პასაჟი რომ სადღაც ერთი ადგილი მაინც ისეთი რომ ჯოყოლამ მეტამორფოზა განიცადა, ალახი ქრისტეზე გაცვალა. აი ეს უკვე დამაჯერებელია. რომ ეს ქრისტიანი გახდა. არც არა ჩანს ეგა. ქრისტია, ალახის მორწმუნე, ყველანაირად და ადათ წესები აქვს რაღაცა კრეტინული და შეეწირათ ამ კრეტინულ ადათ წესებს, რომელიც ადათ წესების დარღვევა გამართლებულია, როცა წინა პლანზე არის სისხლის აღება და განსაკუთრებით მტერისა. და იქ დროული კაცი, როცა ეს სტუმარს შეუძღვება სახში, ფანდურზე ამღერებს, საგმირო სიმღერებს, რამდენი სისხლი მოკლეს ფშავისა და ხევსურებისა ქისტებმა. და ეს არის ამის სიმღერის მოტივი. წარმოიდგინეთ, სუნთქავს ქისტეთი, აი ესეთი ცნობიერები და ჯოყოლაში რა მეტამორფოზა მოხდა, არსად არაფერი არ შეხვედრია. ესე იგი, ბიბლიის მაგალითები. ვისაც რაიმე ძვრა მოვიდა ბიბლიაში, წერია რომ ღმერთი შეხვდა. პავლეს ღმერთი შეხვდა, მოსეს ღმერთი დაელაპარაკა, ისაიას ღმერთი დაელაპარაკა და ცვლილება იმიტომ განიცადა. აი დამაჯერებელია. და ჯოყოლას კი კარგი ტიპია, კაი რაღაცაა ვითომ ისე რა უთხარი ფათ პოეტს, მაგრამ როგორ ამაღლდა ეს თავის ერზე, თუ ამაღლდა, არც არა ჩანს ამაღლებული. ისევ ამ თემს ჩაუდგა სათავეში და გაგულისებული მარტო იბრძვის. ესეც ვერ გავიგე რატო. და იმ უზუსტოდებზეც მიგენიშნათ, ესე იგი, ხელფეხშეყრული რო დააგდეს, ვითარც საკუტარია. ეს რატო გამორჩა? როცა იგი ცოლი რო შედის, სადღაც ნახეტიალები, მერე ეს ზის კამზე დაბოღმელი და ეუბნება, სად იყავი, ვისთან იყავი? ვინმე ხო არ გადაგიგორა მკლავზე? მითხარი, თორე ხმა ეხლა დედას უტირებ. წარმოიდგინეთ, ხანჯლები აქვს თავში ამ კაცს. ესე იგი, ცოდვილი ბუნების რომანტიზირება სწორია? ქართულ ლიტერატურაში ცოდვილი ბუნების რომანტიზირება არის. დასავლურ ლიტერატურაში ცოდვილი ბუნების წარმოჩენა არის. აი მარტო გაანალიზე, აი ცოდვილი ბუნება, რომ დაგაფიქრებს შენ შეგრცხვება. რომ ესე ხო არ მოვიქცევი მე. აი კიდე მოპასანის, თქვათ, ერთი ნოველას გეტყვით. ქვია კასრუნა, კასრი, პატარა ბაჩონკა, ხო, ბაჩონკა, ქართულად კასრი. ერთი ხალს კალი ფლობს რაღაც გარკვეულ ტერიტორიას. მარტო ხელა ქალი არის და მივიდა მასთან ვითომ ნათესავი რაღაც შორეული ნათესავით არის ბიძა. მივიდა კაცი და ეუბნება, მოყიდე რა ეს ადგილიო, სადაც კარგი ვაშლი მოდის და ეს აკეთებს სასმელებს, კონიაკს რაღაცას და მართლა კაი სასმელი აქვს ამას. ეს გაჯიჭიქებულია, არაო, რაღაცა თანხა არ მოეწონა, და იანგარიშა და ეს თანხა ხლა 20 წელზე, 20 წელის მერე თუ გარდავიცვლები, მე ყოფა 20 წელი და მოუმატა კიდე თანხა. ესე იგი 30-ის მაგურად 50 ეკი უთხრა თუ პესო აღარ მახსოვს, ამას მნიშვნელობა აქვს ფულის ერთეული არის.
ამას არ შემონა ამ კაცს, მაგრამ კარგი მაინც ჩემი ახლობელი ხარ და შეთანხმდნენ კარგი. ეხლა რას აკეთებს ეს კაცი? დაალევინა ერთხელ ეს დაწურული თავის ამ ვაშლებიდან და იმიდან კარგი კონიაკი გამოაქა, სასმელი კარგი. დაალევინა ამ ქალს მოეწონა, მოხუცებული ქალი არის. ადგა და მას მერე სულ მოაქვს ეს უფასო თავს და მოაჯინა ამ სასმელზე. გალოთდა ეს ქალი და მალე მოკვდა და განთავისუფლდა ეს ამვალებისაგან. აი ეს არ არის რეალური. გაოცდები თან გეღიმება ესეთი იმით არის დაწერილი, რომ ნამეტანი ტრაგიკული არ იყოს, მაგრამ წარმოაჩინა ადამიანების ზნეობა გადაგვარებული და მართლაც ვერ მეტყვის რომ სტყუილია. ფსიქოლოგიურად არასწორია. ვერავინ. რა ტექნიკურად ამ ტიპმა ვითომ კარგს აკეთებს, ასმევს, უფასოდ მეუტანს გასრს, დაუდებს, ეს მიეპარა და მიეპარა. მიეჩვია რა ქალი და ალკოჰოლი ამ მოხუცითან თან მაგარი სასმელია. სასმელი კარგი როა უფრო მიგიზიდავს და მერე საზღვარი აღარა აქვს ამაზე და ხეძირაც ქალი არ იპოვეს. დაათვრა და ვეღარ გაუძლო ახლა მოხუცმა წნევა რაღაცა დოზას მერე ალკოჰოლი ისეთი რამეა რომ თუ მოჯექი მაგაზე და ქალი მithumetes ძალიან ის არის თან ასაკოვანია 70-ს გადაცილებული ქალია ამან ისე კარგად გამოიტირა მერე ეს ვერავინ ვერ გაიგო ამ კაცმა რა გააკეთა ირიბი გზით ამან მოკლა ქალი ისე რომ შეიძლება არც უფიქრა აი ეს ნაწარმოები პატარა ნოველა ისეა წარმოჩენილი მთელი ცხოვრების ის არის შეგზარავს რა ვერავინ ვერ გაიგო ესა იმიტომ რომ კეთილი განზრახვით მოქმედებდა ეს კაცი. ღვინო მიქონდა, ფულს არ ახთევინებდა. და ესეც დახარბდა. ერთ შემთხვევაში ეს სიხარბემ დაუპა ქალი. კაცმა კიდე ნახე გაიმეტ ეს სიხარბე რა პრობლემაა იმასთან შედარებით თუ მალე ეს მოკვდებოდა, ფული სხვა აღარ გადაუხდიდა. ხომ რაღაც გარკვეული ის იყო წლებზე გათვლილი პროცენტებით თუ რაღაცით ეგა და მალე გაძვრა სული ამ ქალს ამ სასმელით. და ასე დაეპატრონა იმას და ესე მთავრდება ეს ნაწარმოები. აი აქ ყველაფერი ფსიქოლოგია ზუსტად არის წარმოჩენილი და ცოდვილი ბუნება წარმოჩენილია. ასე მთავრდება ნაწარმოები. რას გვასწავლის ნაწარმოები თუ გვასწავლის? ნაწარმოები საერთოდ არაფერს არ გვასწავლის. ამან წარმოაჩინა. ქრისტიანული კუთხით კი არ მიუდგა მწერალი. ცოდვილი ბუნება გამოაფრქვია და დაგვიდო წინ და საკუთარ მკითხველი რო კითხულობს შეგზარავს თუ შენში ეს ცოდვა არის და შენც თუ ესეთი ხარ. შენც თუ ესეთი განზრახვით შენი ახლობელი ყავს და შეიძლება გონია კარგ რამეს აკეთებს და თურმე ეს არის. ესე იგი, არაცნობიერით ბევრი მოქმედებს, არაცნობიერით. იმ კაც გეგმა კი არ შეუმუშავია ამის მოკვლის. ეს არსად არ უწერია მწერალს. თვითონაც შეიძლება ისე აკეთებს ამას, რომ გონია რომ კაიტები და გულწრფელად იტირა. ჩემი დეიდა როგორ მოკვდა და რაღაცა ამ დროს არიცი რომ ამას რო ალევნებ ეს შეეპარება, მიეპარება ქალი და უკვე დამოკიდებული გახდა ამაზე და ამას საჩუქრად რომ მიგაქვს ისეც ძუნწია და დახარბდა. ქალი სუძუნწემ დაუპა. ასევე სიხარბე ბოროტება ჩაადენინა აი ამ კაცს. არ არის ამ ნაწარმოებში გა? და რომელი ერთი ჩამოთვალე ესე გამახსენდა. შემიძლია კიდე გავიხსენო საუბრის პროცესში და სხვა პარალელებიც გავავლოთ ქართულ ლიტერატურასთან შედარებით. ქართული ლიტერატურა უფრო გაჯგიმული ლიტერატურაა, რა მაგრები ვართ, რა ჩვენ ამ დროს რეალობაში ვართ ვიგინდარები. და შეგვიმუშავდა ჩვენზე წარმოდგენა რომ ჩვენ ყველაზე სანუქებო ერი ვართ და სულ ამას გავყიდით, რა ჯიში ვართ, რა ის აი ჩვენი ერი მსოფლიო უნდა ისწავლოს. ეს არაბიბლიურია ხახნო. ტრაბახი გეშენი გენით არ შეიძლება. ბიბლიაში ჩაწერილია პირდაპირ არაფრით არ დაიკვეხო. და თუ იკვეხნი, მხოლოდ იმით დაიკვეხნე რომ მე მეცნოფო. ასე წერია ირემიასთან. ბერჯელ გავიხსენეთ ეს მუხლი ჩვენ. ქართველი არ ღვევს ამას. ქართველი ტრაბახობს თავისი წარმომავლობით, თავისი გენეტიკით, თავისი ისტორიით და ამ დროს შესწავლილი არ არის. არაფერი რეალური ქართულ ლიტერატურაში მე ვერ წავიკითხე. კიდე კაი ეს გავიგე, თორე დავიღუპებოდი, როგორც დაიღუპა ძალიან ბევრი, ვინც აყვება, ხო, აგალთ ვეფხისტყაოსანს აყვა, გააიდეალა პერსონაჟი გაბრიელი, ვეფხისტყაოსნის რწმენეთი მიუდგა თავის დავითს, რას წარმოიდგენდა, რომ ესეთი დაჯერებულად მიდის, რომ არაო, დავითი არ არის პრობლემა, პეპია მე მომანდე საქმე და დაიმედა პეპია. მაგრამ მაგარი დარტყმა მიიღო. დავითმა საცოლიც გაუპატიურა, სასიმამროც დაუჭირა, მასთან ერთად ბორკილი ამასაც დადო, გაისტუმრა იქ და ბოლოს ვითომ ქლებიც გადაუგდო მიატოვა ყაზბეგის გადასასვლელზე, ხო? უღელტახილზე. ესე მოკვდა ის პეპიაც, ბოზა ქალი და ხედავთ, გაბროს რომანტიზირება მოახდინა იმ ნაწარმოებებს, რომელსაც კითხულობდა, ეს სულ კითხულობდა ვეფხისტყაოსანს. ავთანდილისა და შერამადენის ურთიერთობა აოცებდა და თავისებურად თვითონაც ესე უყურებდა ამ ურთიერთობას დავითთან. ცხოვრებამ კი მაგარი დარტყმა მიაყენა. ეს ლიტერატურის რო მოიხმარიოთ. ასე რომ ქართულ ლიტერატურაში ყოველთვის არის მცდელობა გაიდეალებისა რა, რაღაცა ესე ზებუნებრივი კაცები, ზებუნებრივი ვაშკაცი კაცები, ქალები მოწყვეტილი ვარსკვლავს. რა სიკვდილდება ეგა? რა საჭიროა ეს? რა ინფანტილიზმი არის?
და გვაკლია ჩვენ ძალიან ესეთი ფსიქოლოგიური ნაწარმოები და თუ ვინმე ამას დაწერს, აი თვალწუნებენ, რომ ეს რას გვაკრიტიკებ. თუ დაწუნებული იყო კლდეაშვილი, ხო იცით რომ ეს მწერალი დაწუნებული იყო 100%-ით. მას რად ვიგდებ და თუ ილია ჭავჭავაძე სადღაც ერთხელ რომ გაცეცდა და ცოტა ლუარსაბ თათქარიძეში ხატრული ტიპაჟი დახატა, აუჯანყდნენ მას თავადები. და იძულებული ხარ მე შენც აღარ დაწერო ესეთი რაღაცები. და საზოგადოება გვაიძულებს მწერლებს ისევ ყალბსაც დაავადგეთ და ვიყოთ პოეზიაში. აი რატომ არიან ძირითადად ჩვენთან პოეტები. პროზა ეს მაინც აღწერას ნიშნავს, ტიპაჟები უნდა დახატო და ლექსები არ არის, შემთხვევითი კი არ არის რომ ჩვენთან უფრო მელექსეობა იყო. ეს მე-19 საუკუნეში შემოვიდა ცოტა რა და მე კომუნისტების დროს მოხდა უკვე პროზა, მოთხრობები და ეს. ჩვენ არ გვაქვს მანამდე თუ არის ყველაფერი არის გაბლაშტული. აბსოლუტურად შუშანიკის წამიდან დაწყებული ყველაფერი. აი თუ გადახედავთ. იმიტომ რომ ფონად ვითომ ეკლესიურობა არის და სასულიერო მწერლობა და რა სასულიერო მწერლობა, ჯერ ტერმინი სასულიერო რაღაცა გულის ამრევია, რა სასულიერო მღვდლები და რის სახორციელო კიდე და სასულიერო მოღვაწეები. ნეტა სულმკვდარი ადამიანი სულზე როგორი მოღვაწეებს. სულს ღმერთი აცოცხლებს და ცოდვილი ბუნების ადამიანი დაშორებულია აღმოს და მკვდარია და რატომ არიან სასულიერო მოღვაწეები, ქართველი მღვდლები მე ვერ გავიგე. თვითონ მკვდრები არიან. არ მოსულა თაობა, როცა ქართულ ლიტერატურას ესე გადააფასებს ქრისტიანულ მსოფლმხედველობით გაჯერებული და მე ერის გაჯასაღება წავა. მანამდე კი მივდივართ ესე დაღუპვისკენ. და ეხლაც ნახეთ რომანტიზირებული მისტიკური მიდგომა როა ქრისტიანობაზე, გაჯიუტებული. არა, მორწმუნეები არ დაიღუპებიან, ჩვენ მორწმუნეები ვართ. ამ დროს შიოლაშვილი გაიქცა. გადამალეს. თუ მოვიდა თაობა კიდევ ვიმეორებ რომ ეს კერპი გადაფასება მოხდეს და ლიტერატურა დაუბრუნდეს თავის ადგის ნორმებს და იყოს როგორც ხელოვნება და არა, ერთ ცხოვრებას ვერ ვსწავლით მანდან. და უნდა გაჩნდეს მწერლების სხვა ის რომ რეალობა აღმიწერე. თუ არა არ მინდა შენი ჯერარსი. მთელი ქართული ლიტერატურა ეს ჯერარსი არის. ამიტომ იყო სოციალისტური რეალიზმი როგორ მოერგო ქართული ლიტერატურას და ყველა ლიტერატორები არც ერთი ქართული ლიტერატურის ნაწარმოები არც ერთის არ გამოცხადდა დისიდენტურად. ქართული ლიტერატურაში ეს იყო რუსულში ცოტა ხნით დისიდენტური იყო დოსტოევსკი. მაგრამ დააბრუნეს, ლაპარაკია მე-19 საუკუნეს. ჩვენთან შუშანიკის წამებიდან მოყოლებული ბოლომდე ყველა შევიდა ქრესტომატიაში და არც ერთ საბჭოთა იმას ცენზურას არ დაუქვემდებარეს. უბრალოდ გარჩევა მოხდა და არ უთქვიათ რომ ეს ლიტერატურა სულ ყველა დააბრუნეს. იმიტომ რომ ჯერარსია ქართულ ლიტერატურაში და საბჭოთა ლიტერატურათმცოდნეებიც მათ თეორიაში ჯერარსის იმას ეყრდნობოდნენ. ხო და სოციალისტური პრინციპებით მერე ამუშავეს მწერლები და სოციალისტური პრინციპების მოთხოვნილების შესაბამისი ნაწარმოებებს იწერებოდა როგორც არის ლეო ქიაჩელი, აკაკი ბელიაშვილი და ასე შემდეგ. და თუნდაც იგივე კონსტანტინე გამსახურდია მისი ვაზის ყვავილობით და ნუგონიათ ახლა ამის დავით აღმაშენებლებს ვინმე კითხულობდეს რო დადოთ ვერ გადაახტებით რა ამაწერენ ამდენი სისულელეები ხო? 1000 გვერდის სისულელეა ჩემო კარგო. არაფრის მომცემი არ არის, გატყლარჭული ხელოვნური ლაპარაკი, ხელოვნური ლექსიკონი და ესე არავინ არ ლაპარაკობს. მე თვით გამსახურდებაც არ უღალატა ძველ ქართულ ტრადიციას ამ თვალსაზრისით. დიდოსტატის მარჯვენაში გახსოვთ, როგორ არასწორი ფსიქოლოგია არის, გაგჟებული გიორგი მეფე, როგორ არის ყველა ქალზე დატაკება მკერდზე რომ ვარდის სახარს. რა არ მესმის ეს რა არის. რაღაც სინამდვილეში არ ჯიდება ეს არის. ასევე არ არის სწორი ვთქვათ არსაკიდისა და შორენას სიყვარულის სვეტი ცხოველი წინ დააყენა ვიდრე შორენა. ესეთი რამ რეალობაში არ არის. ეს არის მხატვრული ნაწარმი, იდეა, გამსახურდიას აზრი ეს. რა ესეთი უნდა იყოს კაცი, იცი? საქმე უნდა იყოს წინა პლანზე და ედემის ბაღში რო გაჩნდა ადამი და ევა გაუჩინა უთხარა რომ ქალს თავი დაანებდა საქმეა პირველიო. მან კიდე როგორ არის, აი საწყალი შორენა დაძდებს რას დაწანწალებ ამ ხარაჩოებზე და ჩამოდი მან და ეს არა ეს შვილია რა უყურებს, აი ტაძარი გადარჩა. აი მან მოგვიყო ბოლო ჩვენ. და ამ ქალს არ აღიარეს არც სიყვარული არაფერი და ვერ გავიგე რა სიყვარული ქონდა ამას. და რანაირი სიყვარული წინა პლანზე მაინც რა იყო? ტაძარი. რატო არის გაიგივებული ტაძარი ღმერთთან? სადაც ჩანს რომ არსაკიძე ქრისტიანია. არსად არ ჩანს ეს. იმიტომ რომ არსაკიძე და მთელი ეს პერსონაჟები კონსტანტინე გამსახურდიას თავიდან არის ამოღებული. მისი აზრების პერსონიფიცირება არის მთელი პერსონები და არც გამოვრიცხოთ უამრავი წინააღმდეგობები და შეცდომები. ეს ეკამათება კომუნისტებს ამ ნაწარმოებში. გამსახურდიას მწერლობა არის დაუძინებელი შეფარული ბრძოლა კომუნისტურ სისტემის მიმართ, რომელმაც წაართვა, თავადაზნაურობა, წაართვა ეს გასაგებია. შესაბამისად ეს ლიტერატურა არ არის. ეს არის ბალასტი და გატყლარჭული ენით და ტვინი ამოუღეს ბავშვებს სკოლაში. როგორ შეიძლება ესენი ასწავლო და დაუნაგვიანო და ორიანი დაუწერო ადამიანს, ამაში ეს არიციო.
შეგიძლია გაუანალიზო რაღაცა დაინტერესო და ამ კუთხით თუ დრო იქნება წაიგითხოს სტუდენტმა მოწაფემ და ეს კერპად ეს დიდო სტატის წაკითხული არა გაქვს შენ რო წაიკითხე რა ისწავლე რომელია შორინა საქართველოში და რომელი არსიკიძე კიდე და რამდენად რეალური პერსონაჟები არიან და როგორ მივბაძოთ ჩვენ პერსონაჟს ცოდვილმა ბუნებამ ბიბლია გვეუბნება ყველა ადამიანი ცოდვილი არის ცოდვილი ბუნებით მე მივბაძო პერსონაჟს როგორ გავხდე მე ისეთი ამიტომ პრობლემა არის პიროვნებისა ჩემ ცოდვილი ბუნებისა ამ ხრივ ყველაზე მაგარი წიგნი ბიბლია არის ეს წიგნი არ არის სიტყვა წიგნი ადამიანების დაწერილი ეს ღმერთის სიტყვა რომელიც ჩვენი გულის გამოსწორებაზე ჩვენი გონების ჩამოყალიბებაზე გვეუბნება რატო არის საჭირო ეს და თან გვეუბნება ამას ლიტერატურითა და განათლებით კი არ მიაღწევ ეს საჩუქარია ღმერთი გააკეთებს ამას შენი რწმენით თუ შენ იწამებ შენს გაფუჭებულობას შენს გადაგვარებას და დაგანაღლიანებს რა ცუდი ადამიანი ხარ და ღმერთო განმეახლე რა გონება როგორც დავითმა მიმართა და ხდება სასწაული აი ეს სასწაული არის რომელიც მე რეალიზირდება იმ ნაყოფებში რომელსაც ამას მოყვება დაბადებული ადამიანის ნაყოფები ამით ამოწმებს ყველა ჩვენთაგანი თითოეული ჩვენთაგანმა ამით შევამოწმო ქრისტიანმა ესე უნდა გააკეთოს როგორც მე ვამოწმებ ჩემს ნათქვამს ამ ნაყოფებით თუ ნაყოფები ისეთი არ არის მე კიდე სამუშაო მაქვს ნაყოფები არ იცი გაგახსენო სახიერება სიყვარული სიმშვიდე ყველა იმაში არაცილი წამო არი ლაპარაკო არი ჭორაო ასე რომ შემოკარგებო ცოდვა გალაპარაკებს და ისევ ცოდველ ბუნებაში ხარ და ადამიანი ამას ვერ გიშველის შენ ღმერთთან გაქვს საქმე წერილი იმას მიწერე იმასთან იბღავლი იმასთან ღვარე ცრემლები დავითევით და იქნებ ტვინი გაგიხსნას და მე რა ყველას გაუხარდება ასეთი მოbrunებული ადამიანთან ამ კუთხით ერთობ საინტერესო მეჩვენა მე აი რა კუთხით როცა მე ქრისტიანულ ფილოსოფიური კუთხე გავწიე გვერდზე და ქრისტიანული მითეოლოგიური კუთხით ქართულ კულტურას გადავხედე ძალიან საინტერესო მეჩვენა ალერგია აღარ მქონდა ხედავთ ალერგია რა წაშალა რომ აი ეს განწერალია ეს თუნ მწერალია ლეუქიეჩულის დედავატირე კონსტანტინე ლოთქიმანის დედავატირე გამსახურდია უკეთესია ნახეთ რა მაგარი რამე გააკეთა ღმერთმა ანტიპათია სიმპათიები წაშალა და დამანახა ყველა თავისი იმით და რამდენს უკვირდა იცი ეს რა შე რა კომუნისტი მეთქი აი რომელი უფრო რეალურია ცხოვრებას რომელი გიხადავს ჩვენ ცხოვრობთ საბჭოთა სინამდვილეში მაშინ როცა ცხოვრობდით და ეხლა აქ მე ვიკითხო დიდო სტატის მარჯვენა და ეს რას მასწავლის მე ერთ-ერთს ვეუბნებოდი ჩემ საუბარში და კოლხეთის ცისკარი და გვადებიგო რატო არ არის სწორი მეთქი ან ვაზის ყვავილობა იგივე კონსტანტინე გამსახურდიასი აი ეს უფრო სწორი არ არის მეთქი ჩვენ საცხოვრობთ ეს განვიხილოთ აი საცხოვრობთ სოციალისტურ რეალიზმში რა მოთხოვნილებას გვიყენებენ როგორია ცხოვრება არ მოგწონს ლადო მრელაშვილი ხო ყაბახი და ასე შემდეგ ან იყალთველი ბიჭები არის ესეთი მწერალი ლადო მრელაშვილი არ მოწონთ ისეთი მწერალი როგორც არის თქვა ლადო ავალიანი სულალოგას ქუდი მოთხრობა და ახალი ჰორიზონტი ერთ გამოაცხოს მხატვარიც იყო სხვათა შორის და მოწონთ რა იცი აი კონსტანტინე გამსახურდია მიხეილ ჯავახიშვილი გასაგები ხო აი ეს რატო გადაყარე საცხოვრობთ ჩვენ რას გვიხატავენ აი ჩვენ სადაც ცხოვრობთ ის მწერლები თუ დაგვანახებს რა სინამდვილეში ვართ როგორი ვართ ჩვენ საბჭოთა ადამიანები როგორია საბჭოთა ადამიანი და სწორედ ყურადღება ჩემი გადავიდა აი ამ მწერლებზე და რეჟისორებზე ვინც აი საბჭოთა სინამდვილეს წარმოაჩენდნენ და მაძლევდნენ საშუალებას დამიხედა ეს რა არის და ან იგაურ ხელოვნებას რომელსაც ეწეოდნენ 70-იან წლების რეჟისორები ეს ყურით მოთრეული იყო მიბაძული და მოპარული იგივე მაგალითად ცისფერი მთები ეს იდეა აღებული დიდი მწვანე ველი ეს ყველაფერი ტვინით იყო გადაღებული მაგრამ ცოდვილი ბუნება როგორ შევცვალო როგორ ამაში უნდა დამეხმაროს ადამიანი და მწერლები კაი მწერლები ჯერ ჩვენი შეგვამეცნებინე ცოდვილი ბუნება ეს მაინც მაჩვენე კიდე მოპასანივით რა ვიგინდა რა ადამიანი კაი ბიბლიას არ უჯერებ ლიტერატურას მაინც დაუჯეროთ მაგიტომ არის ის მწერლები უფრო მაღალ საფეხურზე ამყავს ესენი ვერ გვაქრისტიანებენ სამაგიეროდ ჩვენ საკუთარ თავს გვაჩვენებენ აი შექსპირი ქეკავს ჩვენს ცოდვილი ბუნებას გამოიტანს გარეთ და დაგანახებს ვითარცა სარკე და აქედან მე ის გადაგჩენია ღმერთს უთხრა რომ შემცვალე და ამ ლიტერატურით ჩვენ არაფერი აი ადამიანი არ დაძრულა ყველა მე გვისწავლეთ თემებსაც მაგას წევლით უამრავი თემა გვაქვს დაწერილი მეგობრობაზე სიყვარულზე არც მეგობრობა ვიცით ქართველებმა და არც სიყვარული არც ერთგულება ის დარჩა ლიტერატურა როგორც საკედელზე ჩამოსაკიდი რაღაცა პოემა არავინ არ არის ასმათი საქართველოში არავინ არ არის თინათინი არავინ არ არის ნესტანდარიჯანი ხა ნესტანდარიჯანი ლამაზი ქალი სულ არ დაელოდება
ტარიელას უამრავი ისენი ქონდა გათხოვების მომენტები, ხან მეფესთან უნდა ხან იმად, მაგრამ ეს დავგადაკლული სიყვარულის ერთგულია და აღარ იცის რა ქნას და ისე უყვარს კაცი რომ არ მოხვიდე ქაჯები მოკლავს, არა, დავჩეთ ეს სიყვარული, რაღაც აბდაუბდა არის, ხო? იმის მაგრად ხალი კიოდეს მიშველე დამეხმარე და ის ტარიელზე ფიქრობს. მისი წერილი გახსოვთ მიწერილი, ეს ქაჯებია, ეს არის რაღაცა, არ მემეტებით წადით თავი დამანებით. ის რომელი ქალი იცით ესეთი თქვენ? მოტაცებულია სადღაც და მეუნება დამეხმარო, მანდი იყავი მიყვარხარ. არ ვიცი მე ესეთი. რეალობა, ლიტერატურა არის რეალობასთან მიახლოების კაი საშუალება და სწორედ ის მწერლები, როცა მე ვიძახი, დიდი მწერლები, ჩემი იმაში ვინ არის დიდი მწერალი, ესეც პირობითია, ვინც ცოდვილ ბუნებას კარგად ახატავს. ასეთ არის შექსპირი, სერვანტესი, ბალზაკი, დიკენსი, თეკერეი. ეს მწერლები და რომის გავსინი მისნი. რა ცნობილია ესა თქვი? და მოდერნისტი მწერლები, ჰერმან ჰესი გადასაგდებია. გაუკვირდება ვიღაცას რაღაცა ბოდვა, ეს არის გატყლარჯვა. წაიკითხა და არაფრის მომცემი არ არის. ნული. ეს არის ფროიდისა და იუნგის ფსიქოლოგიის ხატულ ფორმაში გადმოცემა და ორივე ათეისტები იყვნენ. ეს მოდური ლიტერატურა, იმიტომ არის მოდული, რომ წაიკითხავ ისეთი ნაგავი რჩები და თავი ამით აგა გამოტენილი და მეტრაბახები. მე ეს არ მაინტერესებს, ცვლილებაა საინტერესო. და თუ ვინმე რაღაცას ისევ აქ შეაღწევს ამ ლიტერატურაში, ისევ ქრისტიანი, ქრისტეს მორწმუნე ადამიანი, რო წაიკითხავს სასიამოვნო და სასარგებლო მას მოусმინო გარჩევაში, ვიდრე დარვინის თეორიაზე აღზრდილი ლევან ბერძენიშვილი მიხილავდეს ლიტერატურას. ლიტერატურული პერსონაჟები ამისთვის იყო რაღაცა უცნაური, ჰომეროსის გმირები და ვაჟა-ფშაველა და პარალელები და ანტიგონე და ისა და ბოდვები. ეს არის ლიტერატურული ბოდვები. ნუ ხლა სხვა ბოდვებს ისევე ჯობია, მაგრამ კი სხვა ასეთია. რას გვასწავლის ეს? როგორ მიბაძვა ამ ხალხს? ლევან ბერძენიშვილს სახში რო ძიმის კვლელი მიუვიდეს, რო ისწავლა ამას, გაუძლებს და კბილებს არ გააკარაჭუნებს თუ ხაჭაპურებს აჭმეს. ძიმის კვლელი, შვილის მკვლელი ავიღოთ. საყვარელი ადამიანის მკვლელი, ერთადერთი შვილი აკოწა ვიღაცამ გამიგე და შენ არიცი მოვიდა და შენ უმასმენ და გითხრეს რომ ეს არის. შენ იმას გადაიხვევი, ხაჭაპურით გაუმასმენზები და გააცილებ. ლევან ბერძენიშვილი ამას გააკეთებს? თუ ამას გააკეთებს, ვიძახი რომ რაღაცა უსწავლია ვაჟათან და ვიტყვი რომ უკან წავიღებ ჩემს სიტყვას ვაჟა მაგარია. ისე ეს რა თმინდა მაშინ ეგა. ნახეთ მე უფრო პრაქტიკას ვეძებ, მოქმედებას. ამ ხრივ ყველაზე პრაქტიკული წიგნი ბიბლია არის. და არავით არის გაკერპება ამ წიგნს. ეს აყალიბებს ჩემს რეალობას. ჯერთი შემამეცნებინებს ჩემ თავს ვითარცა ცოდვილი ბუნების მატარებელი რომ მაწუხებს ესე და არ ვიცი და კაი წარმოდგენები რომ აქვს ჩემ თავზე. მეგობრობაზე, სიყვარულზე და რაღაცა მომენტი ჩავარდება და ბითურობას ვერ შემაგრნებინებს ესა და ვიმართლებ თავს რომ იცი რა ამიტომ გავაკეთე. აბა მარა ესე გამიკეთა და აბა არ უნდა გამეკეთებინა. მიღალატა და არ უნდა მომეკლა. ხედავთ, სულ თავის მართლებაში ვართ ჩვენ. ბიბლიას რო წაიკითხავს კაცი არასოდეს თავის თავს არ ამართლებს. არასოდეს და შემწეთ ყოველთვის ღმერთი ყავს ყველა საქმეში. მეგობრობაში, სიყვარულში, ცოლ-ქმარში, შვილის სიყვარულში. შვილის სიყვარულში არანაკლებად არის საჭირო დედამ ღმერთს მოუხმოს რომ შვილი შეაყვაროს. წინა აღმოჩნდა მაგის გარეშე ეგოისტი სიყვარული იქნება და ყოველთვის შეაფერხებს შვილს და ეს დამთავრდება ტრაგიკულად. ამიტომ ქრისტე უნდა გააბატონოს ადამიანმა თავისუფლებას და არა რელიგიური წარმოდგენები და ისარგებლოს ქრისტეს სახელით. რელიგიური წარმოდგენები ღუპავს ადამიანს. და რელიგიური ადამიანი ისევ ცოდვილი ბუნების მატარებელია და საშველი არ არის. დაბადება კი ბიბლიის ერთ-ერთი ფუნდამენტალური ცნება არის, რომელსაც კაცობრიობა ელოდებოდა და ეს არ მოხდებოდა სანამ იესო ჯვარზე არ გაიკრებოდა. გაეკრა ჯვარზე და გაეხსნა გზა ღმერთთან ყველა ადამიანს, ვინც დაბადებულია და რწმენით ამას მიიღებს და ნაყოფით თავისი დაბადებისა წინ უდევს. აუკვე ესეთი გმირები თუ დამიხატა ვაჟემ ვენაცვალე სულში. არც ერთი არ არის, ამაოდ დაშვერებით, ვერ იპოვით ეგეთ პერსონაჟებს. თუ გაიხსენებთ რომელიმე ლიტერატურულ ნაწარმოებს, შემიძლია შემოვიტონ და გავარჩიოთ. თუ არის ესეთი, იქნებ მე შემეშალა და ზედმეტად ხომ არ გადაუარე ლიტერატურას. არა, ლიტერატურას მე ვტოვებ. ქართული ლიტერატურის გადაგდება არ შეიძლება, მაგრამ ვტოვებ არა მისაბაძ მაგალითად. არამედ გავარჩევ რომ რამხელა გზის ამცდენი ლიტერატურაა ჩვენ ცნობიერებისთვის, რომ ამას პირიქით კი არ გვეხმარება ჩვენი შემეცნებაში, ეს ხელი გვიწყობს გაბლაშტვაში, გაბრექვაში და ჩვენ ასევე რჩებით ცოდვილი ბუნების მატარებელი და ვერც საზოგადოებას ავაშენებთ და ვერაფერს. აქ ისო დამყაყებულობა იყო, სტაგნაცია იყო საქართველოში მთელი ისტორია. ეს არის სტაგნაციის ისტორია. არც რეფორმებია, საგლეხო, არც არაფერი. ერთი გვარი მეფობს 1000 წელი. გაუთავებელი შემოსევები, აწიოკებები და
უნამუსო მეფეები უყურებდნენ შემოსეულები როგორ აუპატიურებდნენ ჩვენ ქალებს და ნაბიჯვრები დაგვიტოვებს და აზელილი ვართ ისე ვერ გაიგებთ ვინ ვისი შვილი არის და რა გვარების მატარებელია ზოგმა შაღების გვითესლამა და ქით შაჰაბაზმა არ დააკლო თავის მახინჯებს შემოგვიყრი და ჩვენებს გაყრი და თუ იყო ნორმალური დაარჩევდნენ წაიღებენ ხა დამპალი ვაშლი არავის არ ჭირდება ბაზარში ხო ასევე ოჩაფეხა ხალი რა თუნდაც ნახავდნენ კარგ ქალებს ვინც იყო სახით ახლა ქართველი ქალებს გინდა არ გინდა ეს სახე მართლა კაი აქვს სხვა რამე რა მოგახსენოთ სახე არის პირველი და ესეც უნდა იყოს ბიბლიურად აქცენტი ფეხებზე კი უნდა გადავიდეს სახეა მთავარი სახე მიზიდავს ჯერ და როცა ადამიანი განსაკუთრებით ლამაზი არის ქალი იმას სახითაც კი მოხიბლავს ადამიანს აღარ ჭირდება მას მინიკაბებით იაროს დღესდღეობით ქალის მიზიდვა სახით კი აღარ ხდება უკვე უკანალით ხდება და რაღაცა წინალით ამით იზიდავენ კაცებს ქართველების სახე უფრო კარგი არის ტანები და ისინი კავკასიური რო არის ამასაც თავისი მიზეზი აქვს არასპორტულია ქალების უმრავლესობა ჩვენი და ჯდომისა და ჭამისაგან არის ესე ფორმას რო კარგავენ მე რო განსაკუთრებით რო გათხოვდებიან თითქოს უკვე გასაღდა და აღარ ჭირდება ამას მოვლა და რაღაცა შენარჩუნება კულტურა არ აქვს ხო და როგორ იქნებოდა ახლა მე-19 საუკუნეში ქისტის ქალი გამოვიდა შავებში ლამაზი ტანი აქვს როგორც ალვა და ვარსკვლავებით მოწყვეტილი ეს არის ფანტაზიებია ვაჟასი რეალობაში რო ვერ ხედავს ამას იდეაში ადრეც გითხარით რატო ხდება ესე იგი როცა რეალობას მე გაურბივარ პოეტი მხატვარი აი რეალობა გულს მიწუხებს ვაჟას რეალობა გულს უწუხებდა აშინებდა სინამდვილე ხო ბევრს აწუხებს საქართველოში დიაგნოზის დასმა ხო იცით რომ ეს ჭირის უფალს გაანდობდა ექიმი არ ეტყოდნენ არავითარ შემთხვევაში პაციენტს არავითარ შეიძლებოდა ყველა ატყვევდა პაციენტს გამონჯანმდებდა ისე ყვდებოდა კაცი ბოლომდე ილუზიაში იყო რომ უშველიდან ყველა მიცოდა რომ ეს ყვდებოდა ყველა ტიროდა ეხლა არ ვიცი ეს თუ შეიცვალა რაც უფრო განათლებული ადამიანი წეს ცulis მაგრამ მასაში მაინც ესე რჩება ეგა შემთხვევითი არ არის ეს რომ ცხოვრება რეალობა არის და რეალობა მაშინებს და რეალობის ასახვამინდა თავში გარდავტეხო ხოლმე ჩემაულ იდეებით წერალი ამას აკეთებს აშინებს სინამდვილე და იგონებს არარსებულს და მისაბაც მაგალითად გვინა აი ეს არის კარგი წერავს თქო რეალობა ამწერე მე არ მეშინია რეალობის რომ აღამწერე ხო ამას დაარქვით გუნდა ნატურალიზმი გინდა რაც გინდა დაარქვით რატო გაურბეს ქართველი მწერლები რეალობას რა და რომანტიზირებულია 9 აპრილი აი ყველაფერი არის რომანტიზირებული უახლოეს წარსული ნახოთ 30-ს სულ ყველაფერი არის გაყალბებული რა თუ რამე დანაშაული არის ეს გადაბრალებული არის სხვაზე რომ აი ეს არის დანაშაული სხვა ჩემს რაღაც ამ ქმედებას ჩემიდან კი არა აქვს საბუძველი აი იმის ბრალი იყო აი 9 აპრილი რუსის ბრალი იყო ჩვენი არ იყო დავაბრალეთ ყველაფერი რაც მოხდა მათ რუსებს ჩვენი არაფერი ბრალი არ იყო არ მოხდებოდა ეგ რომ დაიშალეს სახში წადი რა რა საჭირო ეს ახირება ავხირდით წავაგეთ ეხლაც რა საჭირო ახირება კორონავირუსი ახირებული და ვამტკიცებთ მორწმუნეობა მაშინაც მორწმუნეობა არ დავამტკიცეთ სანთლებით ბღაოდნენ ჩვენთან არის ღმერთი და მე რაღაც ეჩხუბები მაშინ რუსებს შენ ხო შეგნებულად რწმენისეულად დახვდი ამ სიკვდილს და სტეფანესავით მიიღე მაშინ და აღარ დააბრალო რუსებს რა გაგვიკეთე აი ნახეთ რამდენი წინააღმდეგობებია და აი ამ წინააღმდეგობების თავისი ისა აქვს წინაპირობები და წანამძღვრები სწორედ ეს არის გადასამუშავებელი და თაობა სიტყობს ქვეყანა მოვიდეს ინტელექტუალური თაობა რომელიც რევიზიას მოახდენს გადასინჯვას ქართული კულტურის აღირებულებებისა იმის ხარჯზე კი არა რომ ჩვენ გავწყვეტეთ ქართველები არა ღირებულებების გადაფასება არ ნიშნავს კულტურაზე ვარის თქმას გადაფასება ესე იგი აღარ ვაძლევ მაღალ ღირებულებას მაღალ ფასს აღარ ვაძლევ ჩამოაქვეითე ჩამოვაფასე და მის ადგილზე უკეთესი ღირებულებისა შევქმენი და არა ის რომ გავიგივდეთ ჩვენ ამ კულტურასთან და თუ ეს გავაკრიტიკეთ ჩვენ აღარ ვიარსებებთ ასეთი წარმოდგენა ქართველს თუ მართლმადიდებლობას ჩვენ უარყოფთ ქართველობაც უარყოფილია ვინა თქვა ეგა რატო ხდება იდენტიფიცირება რაღაც ამ სისულელესთან და რატომ ვართ ახირებულები ახლა მღვდლებიან მრევლიანად მაშინ შიოლაშვილი მაინც არ იყო ახირებული დაიშალე თუ ეუბნებოდა ვინ დაუჯერდა მაშინ შიოლაშვილს მაშინ სოციალური მღვდლები იყვნენ წინა პლანზე ეგრეთ წოდებული ეროვნული მოღვაწეები და ეხლა შეიცვალა ახლა ეს არის ეროვნული მოღვაწე შიოლანდბიჩი ხო მაშინ შიოლაშვილს არ დაუჯერეს თუმცა ეს არც ქრისტიანი იყო არაფერი ჰუმანური მოსაზრებითა თქვა და გულწრფელად არ დაუჯერეს იმიტომ რომ არ წამდათ ამისი ღვთისკაცობა რატო შეიცვალა ერმა შეხედულება ეს კაცი არ არის და აი ახლა აი ეს კაცი რატო არ იძახის რომ დაიშალეთ ხალხანა აი ახლა რატო არ იძახის მაშინ იძახდა არ დაუჯერეს ცოცხალი მოარული ხალხს აუცილებლად ალბათ შუშაში ჩასმოს გამოიყვანენ აღდგომაზე რომელიღაცა იმიდან სტუდიიდან მიულოცავს ხალხს და ამ ხელხამ რა დააშავა მაშინაც როგორ გაიპარა როგორც
აი ახლა გაიპარა კვირას და არ გამოჩნდა ზიარებაზე ხარება იყო თუ რაღაცა, ისე გაიპარა 9 აპრილს და დატოვა ხალხი. აი ესეთი პატრიარქი ყავს საქართველოს. და ყავდეთ ეს პატრიარქი თუ ესე გინდათ ჩემო კარგო, გახსოვდეთ რომ ეს ქვეყნის ამომგდები პატრიარქი ყავთ ხალხნო. ეს ცოდვილი ბუნების მატარებელია და მაგარი საცოდავი კაცი არის და საჭიროების გამომსყიდვას რომელიც ამას არ უნდა თვითონ არის ღმერთი და მაგარი მკრეხელი არის. მაშინ ხომ მიატოვა, ეხლაც ხომ მიატოვა და მრევლს ეუნება იყავით. გამოდი და უთხარი შენ რო წახვედი, ეხლა უთხარი. მაშინ მიდიო და არ წამოყვნენ. აი ეხლა შენ წახვედი და თქვი და არ წამოყვნენ. მაშინ ამათი ბრალია. თვითონ წავიდა. კორონას ეშინია და იმ ტაძრებში დადიანის მოხუცები, შვილმოკლული დედები, ქმარმოკლული ცოლები, 60 წლისა, 70-სა, 80 წლის მოხუცებული ჩიფჩიფით მიდის იქა. შენ გეშინია კორონასი და იმას მისტიციზმი შეტენე? სამჯერ ავიდა 4ჯერ ბიბლიაში წერია მოსე მთაზე, ხო და არონი იყო იქა. მიატოვა არა შიში და წავიდა ღმერთთან სასაუბროდ. რო ჩამოეტანა რაღაც ჩამოიტანა და არეულობა დახვდა გახსოვთ. მაგრამ მოსეს რომ მიეტოვებინა სნებისა გამო. ეს მოსე იქნებოდა. და ეს საქართველოს მოსე ეს არ არის. ხო და ეხლა იცი რა არის? ჩამოდი და იზიარე მადა. ეხლა ზულუკიანის განცხადება. ეს არის მურტალი მართლმადიდებელი რა, აი როგორ იცი? აი საპატრიარქოსა ცუც ვერ ათქმევინები. გამოხდეთ თავისი ისეთი თინეიჯერული ხმით, თინეიჯერის ინგლისური სიტყვა არის 13-დან 19-ის ჩათვლით ნინველი შეესატყვისება ქართულად ამას. ემას ესეთი ნინველური ხმა აქვს და იცით რა, მე აღდგომას არ ვაპირებ და არც მე გამოსვლას. მე დალოცვილო შენა. შენ არ იყავი თავგადამკვდარი მართლმადიდებელი? ძალიანაც სწორია, როცა მძვინვარებს რაღაცა, რა საჭიროა იყანყალო. ნახეთ როგორ ეშინია და ამ ხალხსაც ეს რო გამოგვითაყვანე ეს აწყალი მოხუცები და ტვინ გადაულესე. ესენი გაწირეთ. ესენი გაწირული ეს ხალხი. ამიტომ შევაგონოთ ჩვენ ახლობლებს სულ ყველას რომ თუ ახლა დებილია კაცი კისერი უტეხია რა, რაც უნდა ისაქნას. არია რო იქა რა. ჯერ არაფრის მომცემი არ არის აქამდეც რო დადიოდი. ეხლა მით უმეტეს. რას ვეკამათებით ღმერთს ხო? არ არის საჭირო. არანაირად. არა, მაინც გაჯიქებულები არიან. ტაძრები ხელშეუხებელია, მარკეტებში 3 კაცზე მეტი შესვლა არ შეიძლება. შევა 3 კაცზე მეტი დააჯარიმებენ მარკეტის მესვეურებს. და მოგდულებს არ აჯარიმებენ, 50 კაცი რო არ იქა და თითქოს იქიცავენ დისტანციას. რა დისტანციას იცავენ ხა? დისტანცია დაცული, კოვზე მაინც ერთი მუშაობს და თუ კოვზების გაყიდვა უნდა მართლმადიდებლებს ერთჯერადი კოვზები დაარიგოს, კაიფულსაც გააკეთებს. ჩვენ კოვზებით ვიაროთ იქ მაშინ. ჩვენ პურებით მივიდეთ და გავტეხოთ რა პრობლემაა. მოკლედ, იმდენი გროტესკული რაღაცა ხდება საქართველოში გაგიჩნდებით რა. ძალიან ახირებულები არიან. არ მიენდოთ ხალხმა ამ შეოლაშვის, ამან ხალხი დაღუპა. 9 აპრილზეც ეს არის დიდი დამნაშავე 9 აპრილზე. არაფრის სიტყვას ამას ძალა არ ქონდა. მე თვითონ გაიქცა და იცოდა რომ დახოცავდნენ და არ დარჩა იმათთან. შენც იმასთან ერთად მოკვდი რა. თუ კაცი ხარ. მაგრამ არაფერი რა, ადგა დაიმალა და ვილოცებ თქვენზეო. გამოდი დალოცვილო და იმასთან ერთად კოვზი შენც გამოივლი ერთი კარგად გამოისვრი. და რა წესი არის ეს ამიხსენით? აი, ვინ დაანერგეს რაღაც დიქტატურა ხუგრიელებს საქართველოში, სამღვდელო დიქტატურა. ვნახოთ რამდენ ხანს მოითმენს ღმერთი ამას რა და გაკვეთილი ჩაგვიტარებს თუ არა, თუ ჩაგვიტარა ერის მწარე გაკვეთილი. ვის ვაგებინოთ პასუხი? არ ვაგებინოთ მაგებს პასუხი? გალები რო არიან, ეს ლეგიონის სახელი როა მაგის ამ გალები ტაძრებში და ატყვევენ ამ ხალხს. თვითონ ზულუკიანი წავიდა, დაიბანა ხელი წავიდა. აღარ დადგება გამოცხადა სახალხოდ, არა, მე ვერ მოვალ. არც აღდგომაზე, არც მანამდე, არც მერე, არც ხსენზე არა. ყველას თავი უყვარს. ამის ის უნდა ახლა ზიარება კიდე იქ არის ცოდეს მაინც ურწმუნო არის, ესეც ხო ურწმუნო ქალია. და აი ეს არის გულწრფელი. და როდემდე უნდა ტყუდებოდეს მოსახლეობა მაინტერესებს. ხო, ამას ქვია ზომბირება, აი ზომბირება არ არის ქართული სიტყვა ეს. აი ამას ქვია რაღაცა ის გიპნოზირება. ფსიქოლოგიიდანაც ეს ვინ აგიპნოზირებს ამას და ვინ არის ყველაზე დიდი გიპნოზიური? რა თქმა უნდა სატანო. და მისი დამქაშებიც ცოცხლები არიან აგერ. იმიტომ რომ არა ეს ახირებულები არიან, იმიტომ რომ ეხლა თავის თავს ხო ვერ გადახაზავენ. ძახთი ამას და ეხლა იმას შეცვლი. მრევლის თვალში გაპაზორდები. რა დღეში არის ეს საწყლები? ყველა ვარიანტში ვაია და უია. ასე იტყვი ვაი, ისე იტყვი უი. იქნებ მოსახლეობამ ეხლა მაინც გაიგოს. ღმერთმა რამ მდგომარეობაში ჩააყენა. ჯერ გააჯიუტა და ათქმევინა ის რომ მორწმუნეს არაფერა იარეთ. და წავიდა კორონავირუსი მიდის ხო? თუ შეცოლის ამას ეხლა და ეხლა იტყვის ესეო, ეს ეხლა მორწმუნესა ხან ესე ხარ, ხან ისე ხარ. კი ჩვენ არაფერი არ მოგვივაო. კი ზიარებაო.
ააკი გადაიქცევა იმათაო და ამათაო და ააკი გაიწმინდება ჩვენ კუჭნაწლავიო. აი ვნახოთ ახლა რა გაკვეთილს ისწავლის ქართველები და მოუშორდებით თუ არა წარმართობას. ესე იგი, ეს წელი 2020 წელი საქართველოსთვის ხო ვთქვი რომ ძიმე წელი იქნება, ყველა თვალსაზრით იქნება ამავე დროს თეოლოგიური თვალსაზრით, აი რწმენისეული თვალსაზრით ყველაზე კრიტიკული და აი აქედან ან დავრჩებით ამ სიბნელეში, ან თავს დავანებებთ. აი ეს წელი გამოაჩენს. დავრჩებით მართლმადიდებლები და გავაგრძელებთ ესე სიშტერეს თუ ჩვენ მართლმადიდებლობაზე ვარს ვიტყვით და დავიწყებთ ღმერთის ძიებას და ყველამ უნდა მოძებნოს სახში წიგნიაკ და გულში ჩაიხედოს. აი ეს წელი მე კრიტიკულად ძალიან მაგარიმად მიმაჩნია. ეხლა გადაწყდება ქართველები დარჩებიან ამ დამყაყებულობაში თუ თავს დაანებებენ. ამის კაი ვარიანტი არის სწორედ ეს ვირუსი. აქ თუ ვერ შეიმეცენ ადამიანმა ეს მის საქმე შავათარი. რა დღეში არის სამღვდელოება? აღარ იციან რა. ვაი. უის გაიქცევი, ვაი შეეყარები. ხო ეძახდნენ ესეთ, იმიტომ რომ არ იყვნენ დაფიქრებულები რა იყო ესა. და რაღაც ისიმით ინერგია. ეხლა კი თანდათან შემოყრიან ახალგაზრდათი ხარნოზე თქვენ იყავით, თქვენ ახალგაზრდები ხართ. დეკანოზები და ისინი ხო ყავთ კიდე ესე 50 წლისაც არის ბევრი და 60-ის იქით ცოტა ხიფათის. ეხლა ვნახოთ გიგანაძე იტყვის თუ სასიკვდილო არ ვირუსმა მოკლოს. ხო და იცი რა არის? მატროსოვით დადექიმანდა და მიიღე ეგ ვირუსი შენ. ეხლა გამოჩნდება გიგანაძე შეცვლის თავისი მას, თორე მაგასაც დაუტრიალებთ იმ ვიდეოებს, მაგრამ უნამუსოა, ქართველი არის მართლა უნამუსო. აი ყველაზე ნათელი დადასტურება აი ეს ნათელაშვილი და გუბაზა. რა სიძახოდნენ მაშინ, რა სიძახიან ეხლა ჯერ გიჟათ მონაცვლე სააკაშვილი ეხლა ჭკვიანი ყოფილა. აი ესეთია უნამუსო ქართველი, რომელიც დარვინის თეორიის მატარებელია და ჰეგელის ლოგიკის. ამას ვერაფერს ვერ შეასმენ. ურცხვად ისე ვიტყვის. ხო, იცი რა, მაშინ ესე იყო საჭირო, ეხლა ესეა. აი ესე ადამიანის ბრალი ეგ როგორც გითხარით, ეს ვირუსი არის ხელოვნური. შექმნილი ვირუსი არის თელი რიგი მოსაზრები და მის საბუზოში თავში გითხარით დარვინის თეორია არის. სატანიზმი. და ეს რელიგია ეხლა რო თამაშობენ რელიგიურ უბანას გული შემაწუხებელია რა. ოფიციალურ დონეზე მაინც ყველა თეატრალური რელიგიაში ვზივართ. ქრისტეს დღეს ჭირდება ინტიმური ამბავია ქრისტიანობა. ეს მიიღებ გადარჩენილი ხარ. არ მიიღებ გიშველის ახლა პაპთან სიარული და ესეთი არ გადამრიოთ რა. პაპებთან დარბოდა მოსე და აბრამი. თუ მღვდლების ინსტიტუტები დამიარსეს მაგებმა ცალკე და თავის ოჯახს უვლიდნენ. ღმერთის მითითებით არის ყველაფერი მოცემული ბიბლიაში და რაც გააუქმა მაგან, გააუქმა, იმიტომ აღასრულა და ჩვენ ახლა გაუქმებულში ვზივართ კიდე და თან აგერ სარგებლობს სამღვდელოება თავისი ფინანსური და ეკონომიკური ბერკეტები და ხალხის გამოშტერებას აქვს ადგილი. არაფერი კავშირი არ აქვს ახლა ქრისტიანობასთან, არც ევროპის ამ ქრისტიანობას და არც ამერიკის და იმიტომ იჯებიან ესენი. ბევრჯერ გითხარით, თავს აღარ შეგაწყენთ, გამეორება ცოდნის დედა კი არის, მაგრამ ნამეტანი გამეორებაც დედის დედად არ გადაიქცეს. რა ვიცი, ვნახოთ, არ არის პროგნოზი კარგი. ჩემი აზრი თუ გაინტერესებთ, ჩემი აზრი ძალიან პესიმისტური არის. ამ საკითხთან ჩემი აზრი პესიმისტური არის. ჩემი ოპტიმიზმი რასაყრდნობა ესეც იცით, ქრისტიანობა და უფრო მეტად ეს დამთავრებული ამბავია რა. თუ ვინმე გონია ეს გადაივლის ივნისი, ძალიან ცდებით. ვირუსი იქნება, მიაფუჩეჩებენ და ამის ინფორმაცია აღარ იქნება, როგორც შიტსის ინფორმაცია. შიტსი ხო არის? C ჰეპატიტი საქართველოში არ არის? არის. თავიდან ახეს არ უზაური რაღაც მე მიაფუჩეჩეს. აი ამასაც სულ მალე მიაფუჩეჩებენ და აღარ იქნება აღწერა ინტერნეტში ამდენი მოკვდა, იმდენი მოკვდა და აღარ იქნება. ისევე როგორც ცხოვრობდით და არასოდეს არ ვიცოდით რამდენი კვდებოდა. ყოველწლიურად 60 მილიონი კაცი კვდება, ყოველწლიურად 60 მილიონი სოფლიოში. ყოველ დღე კვდება ადამიანი სამონტყოფოში, ყველა მსოფლიოს სამონტყოფოებში. ამის სტატისტიკა არ მიდიოდა მასიურად. ასევე ვირუსებს მიყავდათ. ჩვეულებრივი გრიპით იხოცებოდა 40,000 თითოეულ ქვეყანაში კაცი. ცოტა, მაგრამ იმის გამო ამის სტატისტიკა არ ხდებოდა, შიშიც არ იყო. ეხლა ამას დაერთვა ფსიქოზი. ვირუსი არის, ეს ვირუსი იმით არის ცოტა რომ აი პნევმონია და ყველა ვირუსი რა თუ არ მიხედავდი გრიპს ბევრი ანთებად კვდებოდა თუ წამალს არ კვდები. ეხლა პრობლემა ისაა რომ წამალი არ არის. ასე რომ ეს იქნება ცოტა ხნის მერე ესენი მიაფუჩეჩებენ დავიწყებას მიეცემა და აღრიცხვა აღარ წავა რამდენი მოკვდა და როგორი მოკვდა. აღარ იქნება აღრიცხვა და ცხოვრება ისე წავადინებით. შიტსი როგორ სპიდი, რუსული სპიდი შიტსი ხო არის სოფლიოში. გაქრა? არ იხოცება ხალხი? ამის აღრიცხვა არ არის. აღარ ხდება ამის ტესტირებები. ვინ იცის რამდენი ატარებშიც და არ იცით. და იქ იხოცება ხალხი. მაგრამ ცხოვრება მიდის თავისი იმით, ხო? ეგეც გადამდებია. ისედაც ადამიანის ორგანიზმი ხო ის არის ყიფე არის, მსხურევადია. მაგრამ ყველა ორგანო ზოგი მალე გამოდის მდგომარეობიდან, ზოგი დიდხანს ძლებს ორგანოებზეა, ხო? ჩვენი სხეული არის ორგანოები. ერთი ორგანო დაგიზიანდება თუ სასიცოცხლო აუცილებლად უკვე გადაგიყოლებს, ხო? თითქმის ყველა ორგანოს თავისი ფუნქცია აქვს და
ერთდროულად არ გამოდიან წყობილებიდან ორგანოები. ზოგი მალე გამოდის ნაღვლელის ბუშტი, შეიძლება ადრე გამოვიდეს წყობილებიდან ამოიჭრა და გააგრძელოს სიცოცხლე, მაგრამ არის ისეთი ორგანოები, რომლის შეცვლაც არ შეიძლება. რა განაპირობებს ერთი ორგანოს მალე გაცვეთას, მეორეს ეს აცთა სხვადასხვაობებია, საკვებს დიდი მნიშვნელობა აქვს. ფაქტია, რომ ჩვენ ვწვდებით, ენტროპია გეხება დაბერდებით. აი როგორც მანქანას ატარებ თუ არ ატარებ, მაინც გამოვაწყობილებთან. უფრო რო ატარო ჯობია კიდე. ასევე ადამიანი მოვალდოთ ყველა საქმეს, ჩავსვათ სპილოს კოშკში, უზრუნველყოთ ყველაფერით, დააბერდება, დააჭკნება. აი დედოფალი რო არის, აი და ამ ჭკნარი არის ტყლაპივით არის ხო. ენტროპია არის პრობლემა. მიდის ეს მაინც დავიშლებით. ახლა ვირუსი იქნება ეს თუ ხელშემწყობი რაღაცეები ორგანო გამოყავს წყობილებიდან. ასე რომ აი ამ კუთხით მატერიალისტურად თუ მივუდგებით, მე ძალიან პესიმისტური ისენი მაქვს. არაფერი არ შეიძლება ამებს, ეს სულ ცოტა ხნის მერე ეს ისე დავიწყებას მიეცემა. აი ნახავთ აგერ და წავა ჩუმად ეს ხალხიც დაიხოცება და ვიღაცა გადარჩა. ხა მასობრივად ყველა კი არ მოხდება. შეეგუება აი 70% თუ მატარებელი დარჩება ამისი. მე ვეღარ გავიგე რაღაც დაგვაჯინეს სახში. და 30% განწერულია. ჩვეულებრივი გრიპიც ეგრე არ არის. ზოგს გადაედება, ზოგი მატარებელია, ზოგს არ გადაზდის, ზოგი კვდება, ზოგი არ კვდება. ფსიქოზი გამოიწვია აღრიცხვამ. აი ასეთი რამე არ ყოფილა, რომ ყოველი მონაცემი ვიდება, ამდენი მოკტა იქ, იმდენი მოკტა აქ, და შიშია ქრა ადამიანს. ფსიქოზია. არასოდეს შეფარდებებს ესე არ აკეთებენ, იცით როგორ ციფრი ესეთი. იტალიაში 500 კაცი მოკდა. უცებ ამასთან ესეც 60 მილიონი ცხოვრობს. ეხლა ესეც დაახვედრე რა. ამერიკაში 9 მილიონი ინფიცირებულია. 328 მილიონი ცხოვრობს. ამ ციფრთან ეს არაფერი არ არის. საგანგაშო არ არის. უბრალოდ ბევრი ვერ აკეთებს ესეთ რაღაცებს და შიში და ფსიქოზი ძლიერდება, რომელიც უფრო ხელს უწყობს ადამიანის დაძაბუნებას და აი მას მიხვდებიან, აი დააკვირდით 1-2 თვის მერე გაიცემა ბრძანება, აღარაფერი აღარ იყო სტატისტიკური დავიწყებას იმეცება როგორც შიტსი. იყო აუზაური შიტსი, მაშინ კომპიუტერი ესეთ დონეზე არ იყო სოფლიოში გავრცელებული, შიტსი რომ დაფიქსირდა 70-იანი წლების ბოლო იყო 80-იანი წლების დასაწყისი, ინტერნეტი ხო არ იყო ესეთ დონეზე. და პანიკა მოიცვა ევროპა. ძალიან ბევრმა თავი მოიკლა მაშინეგა. მე გარკვეული პერიოდის მერე ჩააცხრეს. სულ მაგაზე ლაპარაკობდნენ მეცნიერები, ამოდიოდნენ ექიმები, სექსოლოგები, ლაპარაკობენ ამაზე. მე თქვენს რომ ეს არ არის, არ ვილაპარაკოთ. იყოს ვინც შეეყარება, შეეყაროს, ვისაც შეყრილი აქვს, შეყრილიაროს და დამთავრდა რა. უბრალოდ გადავიდნენ წესების დაცვაზე. ერთჯერადი შპრიცები შემოიღოს ყველგან. მორჩა. წესების სწავლა არ ყვა. ეხლაც აი ეს ჩვენ როგორ უნდა ავიღოთ, წესები ვისწავლოთ. ქუჩაში უცნობს არ ვაკოცოთ, ხელები ვიბანოთ. მორჩათ, არაფერი დაუბანებელი არ ვჭამოთ. არაფერი გაუწმენდავი არ ჩავიცვათ. აი ძალიან მარტივი წესებია. როგორც შიტსიც დროს შემოვიდა ეგა და შეშინებულიყვნენ თბილისში მე უთხარი, რა პრობლემა გაქვს ვეუნები ერთს? წამალს იკეთებ, ნარკომანი ხარ? არა. ჰომოსექსუალისტი ხარ? არა. ქალებთან დადი ხარ, უცნობებთან? არა. მაშინ შენ არაფერი არ მოგივამეთქი. მაგრამ იყო ესეთი შეშინებული ადამიანი. წესები დაიცავი, უცნობ ქალთან არ დაწვე, უცნობთან ტუჩებში ნუკოცნი, არ დაჯდე ისეთ კანტორაში საეჭვო იმებთან არიარო. ვიწრო წრეში ვისაც იცნობ იმასთან იარე და ეს შენ არ შეგემთხვევა. დააწყნა და დამშვიდა ტიპი და საერთოდ მე დაავიწყდა როგორ ვიხსენებთ. ახლა როგორ ფიქრობთ, სოფლიოში შიტსი არ არის? აღრიცხვაზე რატო არ არის? არ არის საჭირო დაპანიკება. ასევე რა სარსი რა არ არის? არ კლავდა 50-მდე კაცი მოკდა კანადაში. მაგრამ ამაზე ლაპარაკი აიგრძალა. ეხლა ესეც უცებ ეს ტალღა ატყდა თელი აი ჩაერთონ არის და არის კორონავირუსი, აბა იქით გამოხდება მეორე, აბა აღრიცხვები იტალიაში ამდენ მოკდა, ესპანეთში ამდენ გვამებს იმაშვებიან. ამას მიაფუჩეჩებენ და ინფორმაციას მოკლავენ. მაგრამ ვირუსი იქნება. როგორც შიტსი არის, როგორც ათაშანგი არის. უბრალოდ ვინც დაავადებს, წავა იმ კურნალებს, იმიტომ რომ ამან პანიკა გამოიწვია და გადაიჭირა სამანტყოფოები ზედმეტად. ასევე ის ვენერიული დაავადებულები იყო რა, ეს თბილისში და სავსე იყო რა ეს სამანტყოფო ვენერიული დაავადებებით. ტრიხამონები, ტრიბელი, სიფილისები, ოხრათ იყო, არავინ არ იცოდა სექსუალური ცხოვრებასაც კულტურა ჭირდება. ეს წესები ხო ღმერთმა დადო ლევიტელებში და სექსუალურ ცხოვრებას წესები არ უნდა. უცნობ კაცს რატო დაუწვევი? ამიხსენით რა, არ გიყვარს არაფერი და მიდიხარ. ამის პროპაგანდა არ არის ტელევიზიაში? რომ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ვისთან ახარ, როგორ ახარ. იმიტომ რომ ბიზნესმენებს პირდაპირ სჭირდებათ ეს პროპაგანდა. იქით მერე წამლებს იყიდიან. თუ წესები დაიცვა, ყველა მოკვდება ფარმაკოლოგიაში, მოკვდება სექსოლოგები, მოკვდებიან ინფექციონისტები. წესები დავიცვათ. მარტივ წესებს გთავაზობთ. დაიბანეთ ხელი ყოველ იმაზე რა. ნუ დაგეზარებათ. დაადგებით დაიბანე, დაწვევი დაიბანე, ჭამას იწყებ დაიბანე, ხელს მოკიდებ რაღაც დაიბანე. ნუ გეზარებ, გადაიბანე რაღაც 20 წამი, არც კი, 10-5 წამი. საპნით.
სუფთა იყოს ხელი. ხელია მთავარი. ჰიგიენა დავიცვათ და არ არის პრობლემა, თორე ეს ვირუსი ამას ახლა ვერავინ დაამარცხებს, ეგ არის ტყუილი რა. არაფერი არ დამარცხებულა ცხოვრებაში და რანაირად. კეთრი კი არ მომსპარა. შემცირებულია მაღალ დონეზე რო გრეალებ და შემცირდა იზოლაცია და კეთრი დღესაც არის პლანეტაზე რო იცოდეთ. მაგრამ ჩვენ გვაშინებს ეგა? უამრავი დაავადებები აფრიკაში, მალარია და ციებ-ცხელება და ისინი, მაგრამ არ მივდივართ იმ ადგილზე, სადაც ისინი და ვერიდებით ესეთ ადგილებს. არ მივდივართ ბარდელებში. არ ვიაროთ ბარდელებს, ჩვენ ახლა ღმერთმა დაგვიფაროს, არავინ არა ვართ ესეთი, მაგრამ ხვის გასაგონად შეიძლება თქვათ, რომ ნუ შეგეშინდება, არიარო, აი ვარი თქვი ასე ცხოვრების წესზე. არ დალიო რა ვიღაცასთან დაждები ქუჩაში და ბოთლით მოისვამს და მე არ გაიკეთო ნარკომანები რო იკეთებენ ერთი შპრიცით. წესები დავიცვათ ხახნო. მე არ არის სწორო ჰომოსექსუალიზმი, არ არის სწორი. არაფრით არ არის ეგ სწორი და არჯერ არავის და ისედაც ანტიჰიგიენურია ადამიანი ბუნებით ცოდვადაცემული და კიდე ამას უერთდები კიდე სხვა იმას და დასნებონებულს. გამრავლდა ცხოვრება, კომპაქტური არის დედამიწა, ადამიანები გამრავლდნენ და ახლოს მოვიდა ბაქტერიები და ისინი. აბა 1 მილიონი ვიყოთ პლანეტაზე. პრობლემა კი არ იქნება. ძალიან ახლოს ცხოვრობთ რა, გადამულები ვართ, ჯაჭვებთ, სუნთქავთ ერთის გამონა. მოწევს ვიღაცა პაპიროს, ამოშე უნდა შეისუნთქო ისა, აყროლებული იქიდან გადატრიალდება, ბოლი შემოვა ისა. არ შემოგიტან სისულელეებს. წესები უნდა დავიცვათ. ასეთი ადამიანი ის ღმერთმა დააწესა. დავიცვათ ჰიგიენა და მორჩა. და ეხლა იმიტომ იყო გავრცელებული საქართველოში 1000-ანგიც და 1000 რაღაცა ბინძური იყო ქალიან კაციანაც ყველა მანდა რა. და ვინც ამას იცავდა, არც არასოდეს არ გქონია დაავადება. ამასაც კულტურა უნდა ჩემკარგებო, ესე არ არის. და დავიწყებას მიეცა ეგაც. სიფილისით შიშის არს ცემდა ძალიან ბევრს. დადიხარ ისეთ წერეში რომ არ იცნობ ვიღაცას, რა ჯანდება დგინდა. ღმერთმა გააჩინა ქალი კაცი და შენ უნდა იცნობდე იმას, ის და პატივისცემა და ერთგულება აქა და ძველი სიყვარულია უსვალური ურთიერთობისა. და არა ის სადაც მოგინდება, იქ აპლაკო ფეხები და იქ აგორდე ბუჩქებში. ესე არ არის ჩემოკარგებო. აი ეს რო დაირღვა მსოფლიოში, იმიტომ არის მაგარი დარტყმა. და ვინ წესებს დაიცავს? პრობლემა არ იქნება. ცოტა ხნის მერე ორი თვე, ამას მიხვდებიან, გააჩერებენ ინფორმაციას, აღარაფერი აღარ და ყურადღებას გაფანტავენ. თორე ვირუსი იქნება და ვეღარ გავიგებთ, რამდენი მოკვდა, რამდენი დაავადდა. ეხლა რო არის მაგარი აღრიცხვა, ბუღალტერია მიდის რა დონეს, იცი? აბა შევიდეთ იქ რა ხდება, აქ რა ხდება, ხო ვადენებ თვალყურს. და მთელი მსოფლიოს ბუღალტერია არის, იქ ორი კაცია, აქ 10 კაცია, იქ მატულობს, აქ დაიკლო. დაკავდა ხალხი ამ სისულელით და ესე ჩემოკარგო ჩამოიმხობა, მთელი ეკონომიკა ჩამოიმხობა. შიტსი რო გავცელდა, ეკონომიკა გაჩერდა. ეგეც გადამდები იყო. და გადადიოდა იმ არხით, სწორედ, ჩეხებით. ჰაერით კი არ გადადიოდა. არ შეეხო სექსუალური კავშირი, არ დაამყარო და არ დაავადდები. ასევე ეს ვირუსიც. არ შევეხოთ უცნობს, არ ჩავკოცნოთ, ვისაც არ ვიცნობთ. ხელს თუ ჩამოვართმევთ, ვინმეს ხელი დავიბანოთ. ვატაროთ ხელთათმანი, კაცო, ადრე ატარებდნენ. ხელი ხელთათმანიც არის საზაფხულო, საზამთრო, კარგი რაღაცაა ეგა. კანსაც შეინარჩუნე, რა არა, ყველაფერი დაივიწყეს რა. დატიტულდნენ ქალები გიჟებივით. კაბადა ტანსაცმელი მაგიტომ რომ შიშველი დაიფაროს კაცმა. და რა გავს კაცი კაცს აღარ გავს, ქალი ქალს აღარ გავს სოფლიოში. გადახედეთ რა ხდება. თქო ზოპარკში ცხოვრობდეთ რა. ცხოველებს უფრო გავს ადამიანები, ვიდრე ადამიანის სახი აქვს. ყველა ისინი წაშლილია. აშალეს ყველანაირი მორალიც, აღარაფერი აღარ არსებობს. ქალია სულ ერთია, კაცია სულ ერთია. ვინ არის, ვინა ქალების ფეხბურთი, კაცების ფეხბურთი, ქალი ქალთან, კაცი კაცთან, კაცი კაცთან, გამავიდროს ქალთანაც, ბისექსუალიზმი. ქალი კაცთანაც არის, ქალთანაც არის. გადაირევი რა. და დაავადებები არ მოყვება ამას ხალხს, ნუ არ გამაგიჟოთ რა. ამ ვირუსი ახლა ტყილაებისთვის როგორ ებრძვიან მე არ ვიცი. ჯერ ეს შოკში არიან, როგორც ყველა იმაზე თავდაპირველად ყველა შოკში არის. ეს ნელ-ნელა, აი შვედეთს არაფერი არ დაუკეტია. აი ახლა ფსიქოზი გადაკეტონ და ყველაფერი თავის გზით წავა. დაავადებული დაავადება, ვიღაცას შეხვდება, 100%-იანი შეხვდება ვიღაცას. ვიღაცა მძიმედ გადაიტანს, ვიღაცა ვერ გადაიტანს, ვიღაცა საერთოდ მატარებელი იქნება და პრობლემა არ არის. ესე არ არის. ბაქტერიების მატარებელი ადამიანი იცით თუ არა? რა ვირუსები არა გვაქვს თუ რა? რატოღაც ამაზე ის გამახვილდა რა, რომ აი ფილტვი და ამაკი, არის ხო რაღაცა, ესეც თავისი მიზეზი აქვს ამას ხო? ასე რომ ეს დედამიწას არ ემუქრება კატასტროფა გლობალური, მაგრამ გამოჩალვა ყოველთვის იყო ყველა ეპოქაში, დაავადებები იყო, კეთრი იყო და ექსპობდა, შავი ჭირი იყო და ექსპობდა, მაგრამ ვინმე სამუშაო თავი დაანება, ქვეყნები დაიკეტა თუ რა. ეს ეხლა ცოტა მაიმუნური რაღაცეებიც მოხდა, ცოტა ამას სხვა ქვეტექსტებიც აქვს, პოლიტიკური, ეკონომიკური, ათასნაირი რაღაცები, მაგრამ ამით ვირუს ვერ დაამარცხებს, ვიმეორებ 2-3 თვის მერე ეს ყველაფერი გაიხსნება და ეს დავიწყებას მიეცემა, მაგრამ ვირუსი გააგრძელებს თავის აქტივაციას და გარკვეულ დრომდე შეიძლება შეაჩეროს მერე აქტიურობა და გარდაიქმნას იქ სხვა ვირუსად. სხვა ვირუსები სხვა მუტაციას განიცდის ყველაფერი.
და ლაბორატორიებს რა დალევს დედამიწას კიდე გამოიგონებენ რაღაც სისულელეს. ასე ჯდომით ახლა საქართველოში რაც არის, მაინც ვიდრე გასაოცარია. ვირუსი ამით ვერ მოკვდება. ვირუსი არ გაიქცევა, ვირუსი არის. სახში ჯდომას რა ასე რა ვერ გავიგე. დაჯდეს სუსტი ავადმყოფი და არიაროს იზოლაციაში, ვინც დაავადება შეგნება ქონდეს არ გაიარო რა. არ დალოშნო ვიღაცა ახლა ქუჩაში რო იციან სამჯერ კოცნა ბიჭები თვითონ გიждდებოდნენ ერთმანეთზე საქართველოში რა. არ იცნობ ვინ არის რა არის რა ასკოცნია. ჯერ ერთი რა ეთიკა ახლა ლოშნა და ტრაშიმტოლში. მით უმეტეს უცნობები აქვს ჩვენთან მიღებულია. ნახა ვიღაც გადაეხვევიან გოგოები ერთმანეთზე, ვითომ ახლა დიდი სიყვარული ქონდეთ რა. ეს ყველაფერი რიტუალი არის. საზღარი სოციალური რიტუალი. ხელი ავიღოთ ამ სისულელეებზე. მაგიტომ ტუჩები არ მოგვაგვა ღმერთმა ალიას და ლუსია კოცნოთ. რამოდა დაამარცხონ ფსიქოზი გაავრცელეს და საქართველოსაც აიტაცა იქა და დააჯინა სახში სუყველა და მართლმადიდებლებს აყანყალებენ. კაცო, მაშინ ესეც დააჯინეს სახში ვეღარ გავიგე კანონი თუ არის გლობალური უნდა იყოს. მორწმუნეს არ ეხება, ურწმუნოს ეხება რა არის ეს? რა კრეტინიზმია? და საერთოდ ჯდომით რამე გამოვა ვირუსი გაიქცევა რა ყიყა დავჯექითო? ერთი სვანური ანეკდოტი არის. სახში იჯექითო სვანმა როგორ გაიგო, ხო იცით? სახში იჯექითო, დაჯდა 4 დღე იჯდა და ბოლოს დავწვევიო, ამოწვევიო რა. იმან პირდაპირ გაიგო, სახში იჯექით. იჯდა სკამზე ეს კაცი 4 დღე და დაიღალა და აზრი არის ამაში. ხო ანეკდოტებში ხო ქართველები დაასწრებ ვერავის ისეთ რაღაცებია ხოლმე რომ. იმაზეც მოიგონეს ანეკდოტი. ცოლის ქმარის გვერდზე რო ზის მანქანაში და რო დააჯარიმეს, გვერდზე გიზისო და ამას რო გაიგო პოლიციელს გუშინ სადმეჯდა ალბათ დამხრეტა. აი ყველაფერი ხო ანახე ცხოვრებით შეულია ყველაფერი. მართლაც აჯარიმებ ცოლი გვერდზე მიზისო 3000 ლარად და არის გუშინ სადეჯდა ამას ეს ხალი. მაშინ დასახორეთ ყოფილა ეზათო ანეკდოტია, მაგრამ ძალიან ისეთი რეალური. აი რას არ გაიგებ რა მეგობრებო. შიშებს არაფერი არ მოაქვს ჩემო კარგო ხა ვეშინოდეს და ვიყოთ შეშინებო. შიშის რამე შეუძლია ემოცია იქ. ჩაკეტვა კიდე რა ვიცი ცოტა ამაზე მეცნება რა. ადამიანურ დონეზე ეს სისულელეა, მაგრამ თეოლოგიურ დონეზე უკვე ჭკვისასწავლი არის. ადამიანური იმიდან მართლა სისულელეა. მაგრამ როცა ჩავთავ ღმერთს და რაღაცა კაი რაღაცა გააჩერა ძირითადად დაკეტა ყველაფერი დროებით ჭკვისასწავლი. მე ისევ გაიხსნება. და თუ კიდე ჭკვა არ ვისწავლეთ, უარესობას გამოაგზავნეს. ამეტანი დროს ტარებას იყო პლანეტა მიცეული და აი ესე აწოციალებული პლანეტა არასოდეს არ ყოფილა. რამ შეუწყო ხელი ამის ვირუსის აფეთქებას? ასე მობილური პლანეტა არასოდეს არ ყოფილა. აზელილია ყველა, მიდი, მოდი, აი მიდი მოდია სოფლიოში. სადაც ქართველმა გამოიფრიკა ყურები და მიდი მოდი შეგავიდა ქართველი ისტორიაში საქათმე ვერი ვართ. როგორც ქათამი საქათმეს ვერ შევდებოდა, ქართველი ერი თავის ტერიტორიას არ შევდებოდა. ეს მე-21 საუკუნეში მოხდა სასწაული. ქართველები აწოციალდნენ და სადღა აღარ ნახავ ქართველს. ადააწოციალობს, გაყიდებულია ცაში, არის ხმელეთზე თუ არის ზღვაში. და ყველგან და სადაც ქართველს მოვიდა ეგ. წარმოიდგინეთ, ერები ერთმანეთში გადადიან გადმოდიან. მუდმივი მოგზაურობა. გადადი გადმოდი, გაფრინდი მოფრინდი. სულ ეს არის. აი ამან გამოიწვია კიდე ესე სწრაფი აფეთქება. გლობალური რო გახდა ამის მიზეზია. ერთმანეთში გადადი გადმოდიან. ასეთი პლანეტა არასოდეს არ ყოფილა. შერეული, გადადი, გადმოდი. მიდი მოდი, იქ ცხოვრობს, მაინც იქ მიდის, მოდის. გადატვირთული ტრანსპორტი 1 წლით ადრე უნდა აიღო ბილეთი სამგზავრო. სულ მინიმუმ 2 თვით ადრე. ეგრე აღარ არის, მიხვიდე და აი დღეს მინდა და ამომეცე. იშვიათია. იმიტომ რომ ინტენსიური ის არის რეისები, ინტენსიური. ცაში, ხმელეთზე, მანქანები გადაჭედილია, მიდიან, მოდიან. ვინსად გადადის, ვინ დაარქვეს ამას მოგზაურობა და ამან გამოიწვია ესე გლობალური მაგიტომ არის. და ბიბლიის თანახმად ეს სწორია. ცოდვილი ადამიანების ერთმანეთში შერევა სწორია. ბიბლია გვეუბნება არა, იმიტომ რომ სათფურში ზდის ისრაელერს, როცა გამოსვლას კითხულობდით. გავარცელოთ ყველაზე. და არანაირად სწორი არ არის, როცა აიზილა ერები ერთმანეთში, კულტურები ერთმანეთში აიზილა. მე რაღაცა ყველას თავისი რწმენა და წარმოდგენა რო აქვს. წარმართი ქრისტიანთან არის, ქრისტიანი წარმართთან არის. ხუმარზე ყველაფერი აიზილა. უღალატეთ ღმერთს. ყველა მისი კანონი დავარღვეთ. აი ყველა მისი კანონი. მან იცოდა ადამიანს რა სჭირს, რა ვინ დაიცვა ესა? არა, აბატონო, იქნება ასე უთქვა. მიდის ყველაფერი მაგითკენ. გამონაკლისი ის უმცირესობაა, რომელიც საღვთო წერილს ჩაფრენილი არის და არ შორდება, რომელსაც ეკლესია ქვია, რომელსაც ქრისტიანი ქვია. ეკლესია ხო ცოცხალი ადამიანის დაბადებული ადამიანების ერთობლიობაა და უძახებს, ასეც ღმერთი უძახებს გაცოცხლებულ ადამიანს. დამძახებელი. ხო ეკლესია რა, კოჰოლეტი რა არის? ეკლესია. ღმერთი უძახის ადამიანს. გამოეხმაურებით. გვიძახის ბიბლიის მეშვეობით, აგერ შეჩერდი, გაჩერდი. და არა შიოლაშვილი დასაღუპავად გიძახით მათ მყუდლები. ფულს აკეთებენ, ლოყები კარგად გაიღაჟღაჟეს, არაფერი არ აკლიათ და ტყავიც გაძურებათ მაგათ. არაფერი არ არის გასაკვირი რაც ხდება მეგობრებო რა.
არის ეს მიდიმოდი, ვინც არის ჩინური საჭმელი, იაპონური საჭმელი, ეგზოტიკური საჭმელი, მოიგონეს რაღაცა სისულელები, ძაღლი პატრონს ვერაცნობს, ათქვეფილია ყველაფერი. მერე უპასუხისგებლობა ანტისანიტარია რესტორნებში, ათასნაირი ძუნდგლატიპი ჭამს, მერე იმაზე აცგარეს ხამეთებს დაგისხამენ რაღაცას, გონია რესტორანში გასკდი და გაგჯი. გონი ეხლა კაი რაღაცას მიაღწიე. ჩვენ რესტორნული ცხოვრება ღმერთმა გვითხრა, ესეც ხო ადამიანის მოგონილია. სახში აიღე პროდუქტ და გააკეთოს მზარეულობის ქალს გავდეს. არა, არავის არ უნდა რა. ქალების კატეგორია მოდის ახალი თაობის, კვერცხს ვერ შეგიწევს რა. არაფერი არ იციან. და ამას ყველაფერს დაედორა, თან კიდე რესტორანში ის საჭმელია, რომელიც ნებისმიერ მარკეტში არის და იქ სამმაგი ღირს რესტორანში. იგივე ღვინო, რომელიც მარკეტში ღირს $1 ერთ ბოთლს იყიდი, იქ $10 ერთ ჭიქაში უნდა გადაიხადო. და რა არის ვერ გავიგენო? და 1000 დუნდგლი შევა, მერე შენ შედიხარ ჭამ. არ არის ეგ სწორი, არა. ცოდვის აღრევა არ არის სწორი. ცოდვიდან გამოყოფა იყო, ესე იგი ისრაელი ერს რომ მიუძღვება მოსე და ქანაანში რო შედის, რატო გასცემს ბრძანებას რომ არც ერთ ისინი არ შეგაიკაროთ. იმიტომ ერთგვარი ეს გადამდები არის, ის ხალხი შემოვა და ცოდვილებას აღრევა მოხდება ცოდვასთან და პრობლემა გექნებათ. დაუჯერეთ? აი ქრისტიანულმა ევროპამ დაუჯერა რომ მოისხა არაბები, პაკისტანელები. რატო ქვეყანა გაქვს პაკისტანელო? იყავი შენ ქვეყანაში. რწმენისეული თუ არის, თუ ქრისტიანი მორწმუნეებია სადმე და შენ ქრისტიანი ხარ, ესეთები მოაგროვე მანდა. ურწმუნოებით რო გაავსო ევროპამ, ქრისტიანულმა ევროპამ თავის ქვეყანა. მერე კანონებიც რო შეცვალათ და ჰომოსექსუალიზმიც დამიკანონა. ეხლა მეუნებით ეს რაც ხდება ეს ლოგიკური არ არის? და რო კითხო მორწმუნე არის ევროპა, ამერიკა და საქართველოს საერთოდ ნომერ პირველ ადგილზე არის წმენის საკითხებში, ხო იცით? წმენის საკითხი მღვდელს კი არა აქვს ჩაბარებული. არანაირად არ არის ეგ სწორი, რომ ვიცოდეთ. ჩვენთან ქართველი მიდის მღვდელთან, მაგას გონი ეხლა ისეთი მორწმუნე არის იმის დედავატერე. ყველაზე მაგარი ურწმუნო არის საქართველოში მღვდელი. უფრო რიგითი ადამიანის უფრო მჯერა საქართველოში ვინ არის ურწმუნო? შიოლაშვილი და მისი საპატრიარქო და მისი მღვდლები. მღვდელს ლიცენზიას გასცემენ, იმიტომ კი არა მორწმუნეა. ურწმუნო რო არის, მაგიტომ იღებენ. მორწმუნეს მანდ არ მიიღებენ, გამორიცხულია. როგორც კაკებეს ინსტიტუტი კადრებს როგორ ამზადებდა. როგორ გონიათ თქვენ მანდ მღვდელთან რომ მიდიხართ მორწმუნე გონიათ? აი ძალიან ცდებით რა. ურწმუნო ორგანიზაცია არის და გათახსირებული და ყველანაირად დამაქცევალი ქართველი ერისა. აღარ არის მაგის საჭიროება არანაირად. მადლობა ღმერთს რომ მაგის გარეშე გავიგეთ რწმენას ბიბლიაზე დაყრდნობით, რომელიც მიუხედავად დიდი ენაღმდეგობისა, მაინც ქართულ ენაზე თანამედროვე ქართულით მაინც ჩამოურიგა ღმერთმა ქართველებს, რომელსაც არ კითხულობენ. თორე იქ ისე პუტუნია ძველი ქართული, თვითონ ძალიან იცოდეს მღვდელმა ძველი ქართული. რწმენის საკითხები აღარც ტაძარში წყდება და აღარც მღვდელზეა და აღარც ადამიანზე და ძალიან ისეთი ინტიმურია და წყდება შენსა და ღმერთს შორის. რომელი ღმერთიც აღარ არის გამოკეტილი რომელიმე ტაძარში. თქვენთან არის, თქვენ სახში, თქვენ ყოლ, სადაც განმარტოვდები, იქ გისმენს ღმერთი. და არ არის საჭირო ამის მოთხოვნილება და აგერ არის სახელმწიფოელოც როგორი ურთიერთობას ითხოვს შენგან ღმერთი წერია ბიბლიაში. დაიწყე თავიდან გადი ბოლომდე. ხო, რომელიც მოგეწონება ის ადგილებიც დაიზეპირე თუ გინდა ეს სიყვარული და ასე გაფორმდება ჩვენი გოგონებაც რა დახვა. თulis გადამკიდე. რა ატულიც იყო ადამიანი ის თულო დარჩება რა. ხალბატონ ევდოკიას არ მოწონს ჩემი სიტყვა ნატლო ბერჯელ შემომეხვეწა იქიდან. არ გიხდება რეზოლუტანო თულო და მომიტევს ხალბატონ ევდოკიამ რომელიც ჩtildeო ოსეთში არის და ოსის ქალია, კარგი ქალი არის და სიყვარულს მიხსნის ხოლმე ყოველთვის კომენტარებში და მეც აუხსნის სიყვარულს და დიდი მადლობა შეგონები. ვეცდები მაინც დავიცავ თქვენს რჩევას. წმინდა ხო უწმინდესი აღარ გამიგია რა. წმინდაზე წმინდა. ნეტარზე უფრო ნეტარი. ეს ყველაფერი ადამიანური ის არის, ჭირდებათ ესეთ ქვეყანაში რომ ადამიანი დავაკომპლექსოთ ამ ჩინებით. თუ ამ ჩინებს ავყრით ამებს, ხალხი აღარ დააფასებს მას. რაც უფრო მეტად სტატუსი გაქვს, უფრო გაფასებენ, არიცი? შენ რო ხვალ მერი რო გახდეს თბილისის. შენ ნათესავები შენ წინაშე იცი, უკვე ბძენი იქნები, ხო იცი? ყველაფერს მოგისმენენ და არასოდეს არ შეგეკამათებიან. არაფერი არ შეცვლია, უბრალოდ მიდი გაქვს ხალხში. მომენტალურად ვინც შენთან ეს მიმართ ანტაგონიზმად არის განწყობილი, შეცვლის ამ ურთიერთობას. რამ განაპირობა? განაშენი ბუნების ცვლილებამ შენმა სტატუსმა განაპირობა ეგა. არანაირი სისულელეც არ უნდა უთხრა, არავინ არ შეგეკამათება. ამის ტყვეობაშია მოსახლეობა. ფორმა-შინაარსის ისიც რამხელა რამეა. და ფორმა გაჩერებს რომ იაზრონო. პიროვნება გაჩერებს რომ რაიმე რევიზიაში არ გავიდეს თქვა. აი წარმოიდგინეთ ახლა შედარებით უფრო თავისუფლად ლაპარაკობ შენ ჩემთან, მაგრამ რო წარდგე მაგალითად ახლა შენ რომელიმე თქვა ბიზნესთან, ესე თავისუფლად ლაპარაკებ. განსხვავება რა არის? სტატუსი ჩინი და ცენზი. სტატუსი განაპირობებს იმას რომ შენ რაც შეზღუდული იქნები. შეიზღუდები და სისულელეც რო თქვა ბიზნესამ
ყველანაირი სისულელე ვერ შეეკამათები. იმიტომ კი არა რომ რაღაცა ჭკვიანს ლაპარაკობს. სტატუსი არ გაგიშვებს, არ მოგცემს ამის უფლებას. ეს მხოლოდ შეუძლიათ წინწასულ ადამიანებს ეთიკის ფარგლებში, რატომაც არ გააკრიტიკებს. ჯოგი ფორმით მოქმედებს, შინაარსი ამათ არ აინტერესებს. მართლმადიდებლობის შინაარსი კი არ აინტერესებს ჯოგს. თავარია იმას ღვდელი ქვია, ჯვარი აქვს ჩამოკიდებული და განწესებულია. მორჩა, სტატუსი აქვს. და თუნდაც სულ ოქროპირად იქცე ამ საკითხებში. არავინ არ მოგისმენს. ეს არის დადასტურება იმისა, რომ შენ წინ არის მასობრივი ადამიანი. და მოაზროვნე ესე არ იქცევა. მოაზროვნე სტატუსი არ აინტერესებს. სტატუსის მიღმა რა არის აინტერესებს. მოაზროვნეს ფორმა კი არ აინტერესებს. ჯერ ამ ფორმაში შინაარსი რა არის. ფორმა კი გაქვს შენ კარგი თქვათ, აი წარმოიდგინე. ფორმა ძალიან მაგარი, თქვათ, ესეთი რომელიმე საგნის ნივთისა. მაგრამ ახლა ფორმით ძალიან მაგარი მანქანა დაგიყენე სახში, მაგრამ შინაარსი ამ მანქანისა არ არის შესატყვისი ფორმისა. ჩაჯექი თუ არა დაიშალა. სიჩქარეს ვერ გაუძლო. ფორმით ძალიან მაგარია. ასევე ქალიც ფორმაში გადავხედე, ძალიან მაგარი არის ფორმით. ახლა შინაარსი მაინტერესებს. ფორმა მიმიზიდა, მოვიყვანე სახში, გარეგნობა, ამაზე ყველაფერი, აი ფორმა, ხო, ფორმით ტყვეობაში ვარ. და ფორმამ შინაარსი შემზღუდა, მე რო შემეცნა შინაარსი და ვინაიდან ფორმის ტყვეობაში ვარ, გავაგრძელე მასთან ცხოვრება. აი როგორც კი შევედი, შინაარსი სრულიად არ შეესატყვისებოდა ამის ფორმას. იყო საშინელი ადამიანი. რაში გამოიხატებოდა ეს? ყველანაირად ვიგინდა რა, მაიმუნი, მაწვალებს, ადამიანა, გამომიყენა ყველანაირად. და გაოცებული ვარ, რატომ მოვთხოვდი? ფორმა მომატყუა. შინაარსი კი თავარი არის. ასე რომ ხანდახან არის ესეთი რამე, რომ ფორმა ძალიან მაგარია, შინაარსი არაფერთ არ ვარქა. ხო, ფორმა ლამაზი არ არის, შინაარსი მაგარი არის. აი ფორმა შინაარსი იშვიათია ემთხვეუდეს ერთმანეთს, როგორც არის ფორმა, ისეთია შინაარსი. ნუ ეთიკაზე მაგრამ მუშაობს ეგა. და საგნებშიც მუშაობს, სხვათა შორის შეიძლება გავალამაზო ნივთი, მაგრა გავალამაზო და შემოგტენო რა, უკაცრავად პასუხია. წაიღე სახში და არ მუშაობს. არ გითხარი რომ ამას რაღაც პრობლემა ექნება ერთ თვეში. გავასარო როგორც ახალი ნივთი მოგეც და არ იმუშავა მან. და აზროვნებაშიც ესე. მოდელი იმიტომ არ მოგწონს რომ წვერი აქვს მოშვებული და არა. რასაც ეს აკეთებს, ეს შინაარსი ყოველთ მიუღებელი შინაარსის მატარებელია თითოეული სამღვდელოება მანდა და საერთოდ ეს რწმენა სატანური შინაარსის შემცველია. გარეგნული ფორმები რო გადაიცვეს და წყაზარი სახეებით არიან და ჯვარით ჩამოიყიდეს და ჯვარცმული ქრისტეს ატარებენ. კი, მაგრამ შეურაცხყოფილი არ არის ქრისტე იმითი, რასაც ეგ არ აკეთებენ, მისი ადგილი რო დაიკავეს. აი ამ ფორმის ტყვეობიდან როგორ გამთავისუფლდეთ? ეს უკვე ინტელექტის, ძლიერ ინტელექტზეა დამოკიდებული და ან კიდე სხვა რა ისინი უნდა გასწავლისა და მთელი რიგი რაღაცებს. მოკლედ ეჭვი ჭირდება შემეცნებისთვის და ეჭვება აუცილებელი არის. აპრიორი არაფერი არ უნდა მივიღოთ, არაფერი. აპრიორი რო ღმერთის მიღება უდომოდა ჩვენ 66 წიგნს კი არ დაწერდა ღმერთი. რატო არის ამდენი დაწერილი ღმერთზე სულ გამოცხადება? აპრიორი ვიწამოთ ღმერთი დამთავრდა, რა საჭიროა გამოცხადება. ესე იგი აპრიორი რწმენა ხო აქვს კაკაენს. მაინც ეცხადება ღმერთი ხომ? წარმართებს აპრიორი წმება, ცდაზე დამყარებული კი არა, ცდის გარეშე არსებული რწმენა აქვს ღმერთისა ყველა არაქრისტიანს. და რატო გამოეცხადა მაშინ კაცობრიობას ქრისტე და ჯვარზე რატო გაეკრა? მაინც მორწმუნე იყო ხალხი. იმიტომ რომ ისინი გზასაცდენილი იყვნენ. იმ აპრიორ რწმენას შინაარსი არ ახლდა ისეთი, რასაც ღმერთი ითხოვს. ამიტომ ქრისტიანის რწმენა ფორმა-შინაარსის ერთობლიობაში გამოიხატება და უფრო მეტ შინაარსს ყურადღებას აქცევს ვიდრე ფორმას. ფარისევლები სწორედ იმან გააუცა, რომ იესო ქრისტეს შინაარსი ისეთი იყო, რომ ფორმა არაფრით არ ემთხვეოდა. უბრალოდ არ ემთხვეოდა ღმერთის დიად შინაარსს, რომელსაც ეს წარმოაჩენდა, მაგრამ ესენი იყო ფორმის ტყვეობაში იყვნენ. ფარისევლები დიდ ყურადღებას აქცევდნენ ფორმას, რიტუალს, მთელ რიგ რაღაცებს, წესებს და იესო ქრისტე ჩანდა მათ თვალში ამოვარდნილი, ქუჩა-ქუჩა მოწანწალე. თუმცა შინაარსი რაღაცა უცნაური ქონდა, რასაც ავლენდა იგი. და ეს ვერ შეარიგეს მათ. და ბოლოს მაინც გადაწყვეტილება ასე მიიღეს. ჩვენ წინ არის არა ღმერთი, არამედ ადამიანი, რომელიც მკრეხელობს და თავის თავს ღმერთად იხდისო. აი ამის გამო გააკრეს ჯვარს. და არც კი იცოდნენ რას აკეთებდნენ. მართლაც არ შეიძლება იცოდე, ყოველად წარმოუდგენია განცდაში კონდეს ღმერთი და ის ჯვარზე გააკრა. ამას ვერავინ ვერ შეძლებს. და ხელიც არ შეუსალა იესო. ხო შეძლო შეეშალა ხელი. იმიტომ რომ იგი მისიას ასრულებდა. გამოსყიდვის იმსე. მას შეეძლო ყველაფერი. ერთი სიტყვა და დამთავრდა. და როგორი სიტყვა იცოდა მან? მომქმედი იყო მისი სიტყვა. ჩვენ ახლა საქართველოს ძალიან ისე საერთოდ ქართველი არის ფორმის
უფრო ამღიარებელი ვიდრე შინაარსის. აი ფორმით პასპორტი გვაქვს ქართული, დროშა გვაქვს, დამოუკიდებლო გვაქვს. ეს სულ ფორმაა. შინაარსი რა არის? შინაარსი არავის არ მოგწონს. მე მივდივარ შინაარსთან და აღარ ვიცით რა და როგორ. ფორმები საბჭოთა კავშირშიც დიდ ყურადღებას აქცევდნენ საბჭოურ ფორმას. და ფორმით უნდა სამკერდე ნიშანი, ელსახვევი და ასე შემდეგ. ეს დადასტურება იყო შენი კომუნისტობისა. ფორმა-შინაარსი ერთ-ერთი რთული საკითხია ფილოსოფიის ისტორიაში. ფორმა, ზოგი აღიარებს პოეზიაში ფორმალისტები, რომლებიც სიმბოლისტებად მოინათლებიან და შინაარსს მნიშვნელობა არ აქვს. სხვათა შორის, ფორმის ტყვეობაში არის ქართულ ლიტერატურაში ზემოთი დასახელებული ვაჟა-ფშაველა. ეგ ფორმა არის, შინაარსი, განვიხილეთ, ნახეთ შინაარსში რო შევედით, უკვე წინააღმდეგობები დაგანახეთ და არარეალურობა. და ფორმით კი ვიხიბლებით. აი პოეზია სწორედ ფორმა არის. ფორმა-შინაარსის სინთეზირება იშვიათობა არის. მაგარი რამეა, ესა და იშვიათობა არის. ლიტერატურაში სწორედ ამას არჩევენ ფორმალისტები. ეგრეთ წოდებული მიმდინარეობაც ფორმალიზმი არის. პოეზიაში, ლიტერატურაში, მხატვრობაში ფორმა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მხატვრობაში ფორმალისტული, ავანგარდისტული ფერწერაში. ხო, ავანგარდისტები, კუბისტები. ნახეთ ეს რა ფორმებია და ერთ-ერთი რთული საკითხი რატოა, იცი? სადაო საკითხი არის, არ ყვევენ ამას. ფორმა გადმოცემს შინაარსს თუ შინაარსი ფორმაში გამოდის თუ ეს ერთმანეთს მოუწყვიტოთ? წმინდა ფორმალიზმი არსებობს, წმინდა ფორმალიზმი არ არსებობს. არისტოტელი არ ყვევდა ამას, პლატონთან გამაჩი, როდესაც მის მეტაფიზიკაში არის ეს გარკვეული საკითხები. ფორმა-შინაარსის. აი ფორმა როდის იღებს შინაარსს და როდის იკარგება შინაარსი, მაგალითად, ერთი ფორმა აქვს, მაგალითად, თიხა, მოვზილე მე თიხა და შინაარსიც თიხა არის და ფორმაც თიხა არის, მაგრამ მისთვის მე სახე არ მიმინიჭებია ჯერ. ამიტომ ეხლა ამ ფორმას მე ვაქცევა ფორმატს და შინაარსად, მივცემ სხვა ფორმას და სხვა შინაარსს. გამოვწვი, ჩამოვასხი ქანდაკება, თიხა ქანდაკებად ვაქცი, გამოვწვი და მე ჩამოვასხი. ნახეთ, ფორმა, შინაარსი, სულ სხვა იმან მიიღო თავდაპირველი ფორმამ, დაკარგა ფორმა. თიხა გამოიწვა, უკვე სხვა რაღაცა. უფრო მეტი ამ თიხიდან მე აგური მივიღე ფორმითაც და შინაარსითაც. იმიტომ ვთქვი, ეს ერთ-ერთი რთული საკითხია და ამაზე აბსოლუტური პასუხი არ არსებობს. ბიბლიაშიც ფორმა-შინაარსს უდიდესი მნიშვნელობა აქვს. ღმერთი როგორც შინაარსი, ღმერთი როგორც ფორმა. ღმერთი როგორც შინაარსი, დიდი ასოებით ეს არის ბიბლიაში. მაგრამ ღმერთი როგორც ფორმა იცვლის, თეოფანია რო ქვია. ხან ცეცხლის ფორმით შემოდის, მაგრამ შინაარსი უცვლელია. შინაარსს არასოდეს არ იცვლის ღმერთი ბიბლიაში. შინაარსი, სუშნას, ეს უცვლელია. მაგრამ გამოვლინება ცვალებადია. ერთ შემთხვევაში გამოვლინდება, თქვა, ცეცხლის ფორმით, მეორე შემთხვევაში ღრუბლის ფორმით, თეოფანია. გამოვლენა ღმერთისა. არსი, იქ რასაც ცეცხლში იყო, იგივე მატარებელი არის ღრუბელში. იგივე მატარებელია, როცა აალაპარაკებს რომელიღაცა რაღაც სასწაულს ახდენს, ხედავთ? ნახეთ, აქაც ფორმა-შინაარსი, საკუთრივ ღმერთის შინაარსს როგორ შეესატყვისება ერთი ფორმა და როგორია ფორმა? ერთი გამყარებული ფორმა რო იყოს, მაშინ სწორია მართლმადიდებლები ხატებს რო ჭედავენ. მაგრამ ვინაიდან ღმერთის შინაარსი უცვლელი და შინაარსს ვერ გადამოცემ ფორმით, ფორმა რო იცვლება მრავალი, ამიტომ იკრძალება არა გამოხატო უფალი შენი არც ერთი სახით. იმიტომ რომ ერთ შემთხვევაში ეს თუ ადამიანია, მეორე შემთხვევაში ახლა სხვა არის. ამიტომ რა საჭიროა ამის გამოხატვა? ეს ზღუდავს ღმერთს. შინაარსის გამოხატულება ერთ ფორმაში და გამყარება მკრეხელობა. ღმერთი იზღუდება. ეს შეგვიძლია ადამიანი გამოვხატოთ ესე. თუმცა ადამიანის შინაარსის გამოტანა ფორმაში ფერმწერი, რასაც აკეთებს პორტრეტისტი, ესე შეზღუდულია. თქვათ, დავხატეთ თქვენი პორტრეტი და ყველანაირად ვცდილობთ თქვენი შინაარსი გამომეტანა ფერწერული საშუალებებით და ვიხმარე აქ უამრავი ფერები, თქვათ, ნერვული რიცენი ტუჩებს სხვანაირი ფერები დავადე იქ, შუქჭრდილებით, ცენთნაირად კონტრასტზე ავაგე, რომ მეტად თქვენი დაძაბული და ნერვული შინაგანი, რომელსაც მალავდით, ხატვარში ვერ დამალეთ და ფერწერამ ეს გადმოცა, მაგრამ წაკითხვა ყველას არ შეუძლია ასე. უნდა წააკითხო და დაანახო. ესე იგი, ეს მინიშნებაა, მაგრამ ბოლომდე ფერმწერი მაინც ვერ გადმოცემს ადამიანის სამშვენელს, დამალულს და მაინც ფორმაა წინა პლანზე. ესე იგი, ადამიანი ფერწერაში, ეს ფორმაა და რა შინაარსის მატარებელია, მასთან უნდა იცხოვრო. შინაარსი კი გაქვავებულია, არ მეტყველებს, არ ლაპარაკობს, მინიშნებებია. ასევე ფოტო არ გადმოცემს ქალის შინაარსს, ფორმას გადმოცემს და როცა მაგალითად მე ვაპირებ ცოლის თხოვნას და ვიღაცა შუამავმა მომიტანა, აი ქალის სურათი. ნახე როგორია, მომეწონა. მაგარია, ლამაზია. რა მომწონს მე? სურათში არ არის მის შინაარსი. მე რაზე დავქორწინდე, ფორმაზე თუ შინაარსზე?
თუ გარეგნული ფორმა ამისი ლამაზი რა გარანტია რომ ზუსტად ასეთივე შინაარსი იყოს და შინაარსი ლამაზი, ჰარმონიული. და ძალიან ძნელია გადმოცეს კაცმა რაც დამალულ ეს გამოვიტანოთ გარეთ. ეგზისტენციის დამსახურება თუ დამსახურება ფილოსოფიის სწორედ ამის გარკვევა იყო ადამიანის არსობა და არა არსება, არსობა უსწრებს არსებას, ესე იგი ხედავ რა უსწრებს. არსი და არსობის პრობლემაა მათ. არსება არის წინა თუ არსებობა. ამიტომ ეგზისტენციალური არსებობაა და ცენტრში ადამიანი მოაქცია და ადამიანი არსებობით რო იწყის, არსებად აქცევს თავის თავს, თვითონ ქმნის თავის თავს, გვეუბნებიან ეგზისტენციალისტები და არჩევენ გითხარით ორი სახის თეიზმი და ათეიზმის. მაგრამ ვაინც ვერ მიაღწიეს მთელი რიგ რაღაცებს მიუხედავად იმისა, რომ ჩაუღრმავდნენ და ადამიანის ქექვა დაიწყეს. ამ გაგებით ყველა ვთქვათ ნაწარმები, რომელიც ქექავს ადამიანის სამშვილეს, ეგზისტენციალურად ითვლება. იმიტომ რომ ცენტრში ადამიანია. ცენტრში დოსტოევსკის შემოქმედებაში ადამიანია, ტოლსტოის შემოქმედებაში ადამიანია. ყველგან, სადაც ლიტერატურა, იქ ადამიანია. ესე იგი ეგზისტენცია, არსებობა. მაგრამ მივაგენით რამე ეს. ამაზე რომ ეს ფორმის ტყვეობა ეს ერთ-ერთი რთული საკითხი არის. რატომ მოსდის ადამიანს ისე რომ ნახე ფორმის ტყვეობაში ადამიანი მიეწება შინაარსი წმინდანია და შენ უკვე ნახე შინაარსთან მიგიყვანა ტიპმა. რაში ცდება ის ტიპი? მან გარეგნული შინაგანად აღიქვა და უკვე შენიშნა კრეხელობად აღიქვა. შენ კიდე რაც გააკეთე შინაარსი, არ ვიცი, შენეულია, არ არის შენეული, სწორედ შინაარსიდან ამოდიხარ და არა ფორმიდან. ფორმასთან საქმე არ აქვს ჩვენ. ფორმას ახლა წვერებს და იმას კი არ დავდევთ ადამიანისას და ჯვარი რატო გიგიდია. შენ შინაარსის მატარებელი არ ახარ, რომლის არსის ფუძემდებელი ცოცხალი ღმერთია. და ამიტომ გააკრიტიკებთ არს და არა ფორმას. ფორმა კი არ მაინტერესებს ტაძარი მე. ხატები კი არ მაინტერესებს როგორც ასეთი. არს ვწდებით, არსთან მიიყვანო ჯოგი ესეთი ადვილი არ არის. ეგენი ფორმის ტყვეობაში არიან. ვერ გავაგებინებთ ჩვენ. რაზე ვლაპარაკობთ? ეს ახლა ფილოსოფიამ ვერ გადაწყვიტა ეგ პრობლემა, აზროვნების ისტორიაშიც დავაკამათეს საკითხი არის. მივაკითხოთ ბიბლიას და მე მგონი ჩვენ მოვაწესრიგებთ მთელი რიგ რაღაცებს. მე ესე გადავწყვიტე ეგ საკითხი, როგორც ზემოთ გითხარით. აი ღმერთი ნახეთ, შინაარსი გამოვლინდება, როგორ გამოავლენს ფორმას იქა და როგორ ფორმებს იცვლის. მაგრამ შინაარსი უცვლელია. ისევე როგორც ჩემი ადამიანობა არ იკარგება იმით, რას ჩავიცმევ. მაგალითად, ან ცუდად ჩავიცვი, კარგად ჩავიცვი. მე მაინც ადამიანი ვარ. არსით ადამიანობა ჩემსაც არ კარგავს ტანსაცმელი. ფორმას წარმოვადგენ მე და აი ამ ფორმით მოდასაყოლელი რაღაცას რო ვიცმებ, ასე წარმოდგება არა ჩემი ადამიანური არსება, არამედ ჩემი გარეგნობა. ვაფორმებ ტანსაცმლით. და ტანსაცმელს დიდი მნიშვნელობა ენიჭება. აი ესეთ ხალხში სხვათა შორის ჩაცმას ყველაზე მეტად ყურადღებას აქცევს ყველაზე დაბალი ინტელექტუალური ადამიანი. მაღალი ინტელექტუალური კი არ აქცევს ყურადღებას, იცნობს უბრალოდ. არ განიცდის რა, აი ეს თუ არ ჩავიცვი, მაღალი ძლიერ და ყველაზე უბრალოდ ხო იცით რომ ვინ დადიოდა? ყველაზე განათლებული ხალხი, სოკრატე, პლატონი, არისტოტელე, რომელიც იესო ქრისტე, პავლე, იმიტომ განატიტულები დადიოდნენ კაცო. განაუდიერად იქცეოდნენ და ტანსაცმელი არ მინდა. ესენი არ განიცდიდნენ ამას, იმიტომ რომ არ ჭირდებოდა ტანსაცმლით შინაარსის გამოტანა. თვითონ შინაარსის მატარებლები იყვნენ. და რაც ჩაიცმენდნენ მნიშვნელობა არ ჰქონდა. თავისუფლად შეეძლოთ მოდური ჩაეცვათ, თავისუფლად შეეძლოთ უბრალოდად ჩაეცვათ. საერთოდ მოთხოვნილება არ ჰქონდა მოდასაყოლოდნენ. უბრალოდ ეცვა ვახტანგ მერზერთი ბერეტით დადიოდა გაცვეთილი პატოთი. კაც ჰქონდა 1000 მეათე ხელფასი და იცით რა ხელფასია ეგა? აკადემიკოსი, ხელოვნების ისტორიის ინსტიტუტის დირექტორი და მანქანითაც მიასეირნებდნენ, მოასეირნებდნენ. მაგრამ ეგ დადიოდა ძალიან უბრალოდ, სადაც და არ იყო საჭიროება მაგას მოდასაყოლოდა და ძვირფასი რაღაცეები ეცვა. იმიტომ რომ არ ჭირდებოდა მას შინაარსისთვის ფორმას მიეცა დიდი მნიშვნელობა. და ტანსაცმელი არ, ეს შინაარსი წინა პლანზე იყო. ეს მაგალითი მოვიყვანე. სოკრატეს არ ჭირდებოდა მაგალითად ძვირფასი ტანსაცმელი დევლო. სოკრატე იყო, ის უცვლელი იყო. ქრისტეს არ ჭირდებოდა ესე ევლო როგორც ფარისევლებს. მაგრამ 10 ტალახიანი დადიოდა და მას შინაარს ატარებდა ის და ფორმა არ ჩანდა. ედემის ბაღში თუ გიფიქრიათ, ფორმა-შინაარსის ედემის ბაღისეული გაგება რო ავიღოთ ბიბლიიდან. აი მაგალითად ადამსა და ევას გვეუბნება ბიბლია, რომ იქ ტანსაცმელი არ ეცვათ. ხო ეს წარმოუდგენელია ჩვენთვის. იქ იყო ფორმა და შინაარსი. რა იყო ისეთი რამ, რომ ვერ ხედავდნენ თავის სიშიშვლეს, ესენი ბრმები ხომ არ იყვნენ. და ცოდვა რო შემოვიდა, შინაარსი აღარ არის და ფორმა წინა პლანზეა. ფორმა დაინახეს, ტიტულები რო იყვნენ და შეიმოსნენ. მანამდე ეს არ ჩანდა. და არც უხერხულობას წარმოადგენდა.
ჩვენი გაგებით არ შევიდეთ ხა ტიტლიკანა ტრაკითა და იმეებით კუტუკვერცხებით დარბოდეს ვინმე აქ არ დარბენეს დებილები აქ ვიღაცეები ხო არის რაღაც პლეაჟები ტიტულები რაღაც არც ტანი უარგათ არც საფელი გული აგერევარ წება მოგინდება ეგრეთ წოდებული ლუდისტები ედემის ბაღში ესე ნუ წარმოვიდგენთ ამას რა აქ ჩვენ ედემის ბაღში არ ვცხოვრობთ და უმართებული ვარ და მკრეხელობა ტიტველი ვითომ ლუდისტები როზიან ამ ველოსიპედზე და რას გვანან გული აგერევათ არც ხალი უქნია ღმერთს და არც კაცი არც ერთი არ არის არც ბოტიჩელის ვენერა და არც კიდე პრაქსიცელის აპოლონი და ასე შემდეგ რას გვანან აი რა ხდება იქ ედემის ბაღში იქ თანსაცმელი რატო არ არის საჭიროება თანსაცმელს ჯერ ნუ ხა კლიმატი სულ სხვა იყო და სულ სხვა ეკოსისტემა მაგრამ ასე ურცხვად ადამი და ევე ერთმანეთს ტიტლიკანები დაძლებენ და არც ბანჯგულებით არიან შებანჯგულულები ცხოველებს ბანალი რო აქვს ბუნებრივი თანსაცმელი ესა ხო დაათვის და ემისა ლომი ვეფხვი ხო არ ჭირდება იმას ის ყურებიანი ქუდი როგორ ფიქრობთ ადამიანსა და ევას ედემის ბაღში ეს სიტიტულე როგორც ფორმა წინა პლანზე იყო რა თქმა უნდა არა შინაარსი იყო წინა პლანზე უცოდველობა და ის საერთოდ არ ჩანდა და შესაბამისად დისკომფორტსა და უხერხულობას ეს არ ქმნიდა უხერხულობა მაშინ შემოვიდა როცა ცოდვა მომენტალურად დაიმალენ ერთმანეთს ცოლქმარი დაემალა ნუ ცოლქმარი ამ არა არის ქართული სიტყვას ძირები იცით რა არის ცოლი ცალი ქმარი ქმნა ცალი ქმნა ცოლქმარის ეტიმოლოგია ქართულში ესეა და აი ეს დამალვა რითი იყო გამოწვეული ჯერ ერთი შიში ღმერთისა შემდეგ სიშიშვლე და ვინ გითხრათ რომ შიშვლები ხართ ღმერთი გახსოვთ რა შეუნება და აი ეს ცოდვის შედეგი იყო ეს ესე იგი შინაარსი წავიდა ფორმა წამოვიდა მას მე ამ ფორმების ტყვეობაში ვარ ჩვენ და ჩვენი შინაარსი ყოველთვის ცოდვადაცემული ბუნება არის და სწორედ ეს გამოისყიდა ფორმა კი არ გამოისყიდა იესო ქრისტემ შინაარსი ცოდვილი ბუნება აიღო მან და გზა გაგვიხსნა ჩვენ ახალი არსისაკენ სუშნას აი ეს არის გამართლება დაბადება და დაბადებული ადამიანი უკვე ახალი შინაარსის მატარებელია და იმას არ ჭირდება ფორმით გაიტანოს ეგ შინაარსი თვითონ არის წინ უსწრებს ფორმას და ამიტომ არიან ქრისტიანები ყველაზე უბრალო მაცხოვრებლები და უბრალოდ ჩაცმულები სამყარო ასეთი იყოს ასეთ დღეში არ ვიქნებოდით ჩემო კარგებო მოვადრო ერთ ჩვენ დღეს ქრისტე რო იქნება სათავეში ჩვენ ყველას გვეშველება ნაშველიცა ვართ რო იცოდეთ რომ კაცი არ მოიწყენეთ თუ თავი ჩვენ გვახლავს ღარიბად არ ვიხსენებით რუსთაველიც გავიხსენოთ რა დააშავა ხო დაგემშვიდობებით აბა კარგად და დიდი მადლობა